Sunt Scandaluri brălde bicăcau bulisă subi europieni. Romeli narcoticuri sașuale bahmul chinez gudanul este șobnic șobi statris archimandrit. Subi europieni mierse cu orda cău de narcoticuri. Îi vădă și care să cum. N-ară peri informații arme. Automat dachmare băsind mașinom personaluri sancție bici dau ceste samadamenes. Sancție bici nica guara mierse sac mismos amartle bistus. Rasa care chebidani chile bapirul șehodraze da sau lul partnior reptanta diplomatiul cor. Perau și vermițe, temis sașolebas, rombuheșa, ceaerion, marsajule, pistam, ogreblobașe. Președintele Sagan gave briefing am zutepși Orbelianis, sa sahle și cuagnis metauri sa televizio mimar tuistui scola perim zadaris. Es cadat cuet ileba mivire, mis femdec, rats, tramet ivnis, amuitura. Ყველა სამართლებრივი საფეხური, როცა უზენაესმა სასამართლომ არ მიიღო განსახილველად სარჩელი, საკასაციო სარჩელი. Ამ გადაწყვეტილებაზე მე არ ვაპირებ, რომ რამე ახსნა განმარტება გაგიზიაროთ, რამე თუ ეს არის ჩემი დისკრეციული უფლება, რომელსაც ვიყენებ დღეს. Minda mkholot is gagaxsenot rats aseve Europarlamentshi vtkvi Brusselshi rom aseti gadaqvetileba prezidentis diskretsiuli upleba arekvemdebareba vimes zetsolas rchevas rekomendatsias tu sva tipis mukharas rom amas tu arizamtis moxteba imas tu izamtes moxteba. Ეს არის გადაწყვეტილება პრეზიდენტის. Და მინდა კიდევ ერთი გარემოებაზე მივიყრო თქვენი ყურადღება, რომ ის სრულიად მიუღებელი აჟიოტაჟი ზოგიერთების გასაგონად, რომელიც თვლიან, რომ ყველაფერზე უნდა გააკეთონ კომენტარი, რომ ყველაფერი იციან, რომ არასოდეს შეუძლია თქვან, რომ არ ვიცი რაღაცაზე. Რაც ეხებოდა პატრიარქთან ჩემ შეხვედრას, სრულიად არასოდეს არ დამესიზმრებოდა, რომ მე პატრიარქი რამეში ბჭყალებში და ძალიან ცუდი სიტყვარის გამოვიყენო, ან ჩემი რომელიმე გადაწყვეტილების ფარად, ან როგორც ზოგიერთებს უყვართ თავიანთი პიარისთვის, პატრიარქს მეუღრმეს პატივისცემას და დიდ სიყვარულს უძღვნი და მინდა დავუდასტურო აქა. Უთუოდ მივალ პატრიარქის სანახავად, როცა დასრულდება მარხვის პერიოდი, და ეს არავისი საქმე არ არის და არანაირად დაკავშირებული ამ საკითხთან. Მე კონსტიტუციაც კარგად ვიცი და კონკორდატიც. Მინდა კიდევ ის ვთქვა, რომ მომავალ კვირას მექნება სრული პრესკონფერენცია. Ცოტა ახალი ფორმატით იქნება, ყველა იქნებით მოწვეული და ყველა საკითხის განხილვას შევძლებთ, თუნდაც დღევანდელი ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებებს. Დიდი მადლობა. Სრულიად მოულოდნელი გადაწყვეტილება სალომე ზურაბიშვილისგან, რომელიც განსაკუთრებით ემოციურად, რომელსაც შევხვდით, რა თქმა უნდა, ჩვენ ახალ მთავარი არხის თანამშრომლები ვღელავთ ყველანი, მე და ვიკოც სტუდიაში, რა თქმა უნდა, და მთელ ტელევიზიაშიც, და მე იმედი მაქვს, რომ ნიკაც ახლა ციხეში გვიყურებდა და უკვე იცის ამ გადაწყვეტილების შესახებ და ძალიან მალე, მაქსიმუმ ალბათ 1 საათში ის თავისუფალი იქნება. Მოკლედ, სალომე ზურაბიშვილმა ნიკა გვარამიას შეწყალებისას მოაწერა ხელი. Ამით ფაქტობრივად დასრულდა ნიკას პატიმრობა, რომელიც ერთი წელი და ერთი თვე და ცოტა მეტი ჯდა კიდევ ციხეში, სრულიად აბსურდული ბრალდების გამო, რომლის გამოც ის დააკავეს. შეგახსენებთ, რომ საქმე ეხებოდა რაც ავტომობილის მოხმარებას მისი ოჯახის წევრების მიერ. ნიკას გათავისუფლება იყო ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, რომელსაც ოპოზიცია მთელი ამ ერთ წლის განმავლობაში აყენებდა. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, რომელზეც საქართველოს ოპოზიცია და ქართული სამოქალაქო საზოგადოება საუბრობდა ევროპულ სტრუქტურებში და ევროკავშირი პირდაპირ მოთხოვნა
მოითხოვდა ქართული ოცნების ხელისუფლებისგან ნიკას გათავისუფლებას და აქ იყო ლაპარაკი, რა თქმა უნდა, მედიის და გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფაზე. აი ამ ფორმით ნიკას გათავისუფლებაზე იყო საუბარი. არ ვიცი, კიდევ რა უნდა გითხრათ, ჩვენ რა თქმა უნდა სპეციალურად დავაგრძელებთ. ჩვენთვის ეს გადაწყვეტილება ნამდვილად მოულოდნელი იყო, ერთადერთი რისი თქმაც მინდა ახლა ეს არის მადლობა ქალბატონო პრეზიდენტო ჩვენი და საქართველოს სახელით, იმიტომ რომ თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგით როგორც ჩვენთვის, ასევე ქვეყნისთვის და თქვენ გააღეთ ის პატარა კარი, რომელიც საქართველოს ევროპულ ოჯახში გააერთიანებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ თემას რა თქმა უნდა დღეს რა თქმა უნდა სპეციალური ეთერი გვექნება, რა თქმა უნდა ჩვენი გადამღები ჯგუფები ახლა უკვე მიდიან ადგილზე, ჯგუფი იქნება პირდაპირ ჩართვები გვექნება რა თქმა უნდა რუსთავის ციხიდან, გაჩვენებთ იმასაც ალბათ ცოტა ხანში რა წყდება ტელევიზიაში და როგორ შეხვდით ჩვენი თანამშრომლები ამ გადაწყვეტილებას და ყველანი ერთად დაველოდებით ნიკას გამოსვლას რუსთავის საჯლახლებს დაწესებულების 212 საკნიდან. პრეზიდენტის მიერ ხელმოწერის თანავე პრინციპში საჯლახლებს დაწესებულება ვალდებულია რომ გაათავისუფლოს პატიმარი, აქ მხოლოდ საჭირო არის ფორმალობების მოსაგვარებლად დრო რომ რაღაც ჩანთა ჩაალაგოს და რაღაც მოემზადოს და გამოვიდეს ადამიანი. მოკლედ პირდაპირ ეთერში ვულდებით ყველა ნიკას გათავისუფლებას და მანამდე არ ვიცი რა უნდა გავაკეთო, ალბათ ჩვეულებრივად გავაგრძელებ გამოშვება და დრო გამოშვებას დიახ, ქვეყანაში პოლიტიკური ცხელი პოლიტიკური მოვლენებია და ისევ კრიტიკული შუალედური ანგარიში, რომელიც ფაქტობრივად რეალობად იქცა ევროკომისარი გაფართოების საკითხებში და ევროპელი მინისტრები პირისპირ შეხვედრის შემდეგ საჯარო განცხადებებს აკეთებენ. ოლივერ ვარჰეი ოფიციალურად ადასტურებს ჯერ კიდევ გუშინ გავრცელებულ ინფორმაციას საქართველოს მიერ 12 პუნქტიანი რეკომენდაციების შესრულების არასრულფასოვან დონეზე. კონკრეტულად კი ევროკომისარი ამბობს, რომ 12-დან 3 პუნქტი საქართველოს შეასრულა ყველაზე დიდი პრობლემები დეპოლარიზაციისა და მედია თავისუფლების, ანუ ნიკა გვარამიას გათავისუფლების ნაწილში იყო. ნიკა გვარამია უკვე თავისუფალია. სხვა პუნქტებთან დაკავშირებით ევროპელი პოლიტიკოსები ლიმიტირებულ პროგრესზე საუბრობენ. ხო, დღევანდელ პრესკონფერენციაზე ტექნიკური შეფასებების გარდა ევროკომისარმა მნიშვნელოვანი პოლიტიკური განცხადებაც გააკეთა. ოლივერ ვარჰეი იხსენებს ცოტა ხნის წინ შეხვედრას პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილთან, რომელზეც საქართველოს მთავრობის მეთაურს განუმარტეს, რომ ვალდებულებების შესრულება ხელისუფლების პასუხისგებლობაა და ღარიბაშვილმა დაადასტურა, რომ ყველაფერი გაიგო, როგორც ჩანს, მართლაც გაიგო. ნინო სამყურაშვილი შემოვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნინო, მესმის, რომ ემოციების ფონზე რთული ამაზე ლაპარაკი, მაგრამ სანამ ჩვენი ჯგუფები ადგილზე იქნება, ნებიან სანამ მაყურებელს შევთავაზებთ რაღაც პირველ კადრებს ნიკასთან დაკავშირებით, მაინც ჯერ შენი ემოციაც გვითხარი, მაინც. ხო, აი არ ვიცი ახლა პატა, არ ვიცი ისმის თუ არა მაყურებელთან, მაგრამ იქ ფოიაში რა ხდება ახლა და აი მართლა წარმოუდგენელი ემოცია იყო და ჩვენ საუბრობდით კიდეც მაყურებელსაც მიხო გუთხრათ, რომ აი რას ველოდით ალმე ზურაბიშვილი და რა შეიძლება იყოს წინააღმდეგებიც კი ვიხავით, რომ გამოშვება დაგვეწყოს ალმე ზურაბიშვილი და იმდენად ხშირად დავჭით იმედ ესეც რომ აი რამდენჯერ ყოფილა მსგავსი რამ და მეორე ყველაზე მთავარი ის იყო რომ ყველა ვამბობდით რომ ეხლა რომ თქვას ეროვნული ბანკის შესახებ ეს არის დღევანდელი დღეყო მართლაც რაღაცა შუალედური დასკვნა ხო ევროკომისიის სადაც თქვა რომ რა შეასრულა საქართველომ და რა არა და რაც არ შეასრულა საქართველომ ამას ხაზი გაუსვათ პირდაპირ წერია აი no progress სადაც წერია არ არის პროგრესი იყო მედია თავისუფლების ნაწილში და ეს ხო სალომე ზურაბიშვილის მოსაგვარებელი და დღეს ეს ამბავი მან ასე ვთქვათ შეიძლება იყოს გააკეთა. მოდით ნახოთ ის რომ მართლაც ესე ძნელი ახლა ემოციებით ასე ჩართვა, ნახოთ ის რა თქვა ოლივერ ვარჰეიმ, რა გააკეთა საქართველომ, რა არა 12 პუნქტიდან შეიძლება ითქვას რომ 3 აქვს საქართველოს შესრულებული, დანარჩენი აქვს შესასრულებელი, 1 პუნქტი დღეს შესრულდა, რომელსაც პროგრესი არ ქონდა, ძალიან გვიხარია, ნიკა გვარამია თავისუფალია. ნიკას ახლა ჩვენ ყველა ტელევიზიაში ველოდებით, რა თქვა ოლივერ ვარჰეიმ და როგორი არის საქართველოს პერსპექტივა საიმისოთ რომ მან მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ერთი ნაბიჯი პრეზიდენტმა დღეს ნამდვილად გადადგა. დანარჩენი უკვე ყველაფერი მთავრობის გადასადგმელია და დღეს რასაც ამბობდნენ ევროპელი პოლიტიკოსები, სწორედ ეს იყო რომ ახლა მთავრობის ჯერია და სხვაზე პასუხისგებლობა მათ არ გადაუტანიათ. Only for you. Okay. In 7 other areas Georgia has achieved some progress. შვიდ პრიორიტეტში საქართველოს გარკვეულ პროგრესს მიაღწია. ესენია პოლარიზაციის შემცირება, სახელმწიფო ინსტიტუტების სრულყოფილად ფუნქციონირების ხელშეწყობა და საარჩევნო სისტემის გაუმჯობესება, ეფექტური სასამართლო რეფორმის სტრატეგია, ანტიკორუფციული სააგენტოს ეფექტურობის გაზრდა, ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის გაძლიერება, მოწყვლადი ჯგუფების უფლებების დაცვა და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. რაც შეეხება პოლიტიკურ პოლარიზაციას, ოპოზიციამ დაასრულა პარლამენტის ბოიკოტი და რამდენიმე გადაწყვეტილება.
გადაწყვეტილება მიიღებული იქნა მრავალპარტიული მხარდაჭერით. Სულად რომ შესრულდეს ეს პრიორიტეტი, საქართველომ უნდა უზრუნველყოს პარლამენტის სრულყოფილი მუშაობა და დაასრულოს სიძულვილის რიტორიკა. შეეხება მედია თავისუფლებას. Საქართველოს პროგრესი არ ქონია. Ამ პუნქტის შესასრულებლად საქართველომ უნდა შეიტანოს შესწორებები კანონში მაუწყებლობის შესახებ და უზრუნველყოს ჟურნალისტებისა და მედია წარმომადგენლების უფლებების დაცვა. Გაფართოება არა მხოლოდ დღის წესრიგში დაბრუნდა, არამედ თემების ტოპ 3-ში შედის. განხილვების ლიდერია. Ასე რომ დღეისთვის თუ ვინმეს ევროკავშირში შესვლა სურს, ახლა არის მომენტი და დაიჭირეთ ის, გამოიყენეთ შესაძლებლობა. გაგიმართლა რომ წინა კვირას ბრიუსელში პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს შეხვდი და ეს იყო მესიჯი. თქვენიცით რა არის საჭირო, ასე რომ შეასრულეთ ეს. გააკეთეთ ვინაიდან ეს უნიკალური შესაძლებლობა. ყველა მაქსიმალურად უნდა ისარგებლოს ამით. ჩვენ მზად ვართ დაგეხმაროთ ამიზნამდე მისვლაში, მაგრამ კრიტერიუმები ყველას მის მიერ უნდა იქნას დაკმაყოფილებული. Ასე რომ ჩვენი რეკომენდაცია მთავრობისადმი არის ის, რომ ყველა მიმართულები დააჩქარონ სამუშაო, რათა საქართველოში შესრულებული ანგარიში გქონდეს საქართველოზე, უკრაინაზე, მოლდოვაზე. ჩვენ მზად ვართ, როდესაც საქმე გაკეთებული იქნება. Some progress, it's clear that Georgia. მიუხედავად იმისა, რომ იყო გარკვეული პროგრესი, ჯერ კიდევ ბევრი სამუშაო აქვს საქართველოს. აუცილებელია, რომ გავაგზავნოთ ერთიანი მესიჯი, რომ საქართველომ რეფორმები გააგრძელოს. Და კიდევ ერთი, საქართველომ რომ რეფორმები უნდა გააგრძელოს, დღეს ამას ამბობდა ყველა ევროპელი მინისტრი, ევროკავშირის წევრი ქვეყნების ის მინისტრები, რომელსაც ევროპული საქმეები აბარიათ დღეს ევროკავშირში. ისინი ამბობდნენ, რომ საქართველოს აქვს სერიოზული პრობლემა სასამართლო რეფორმის მიმართულებით, საქართველოს აქვს სერიოზული პრობლემა კანონის უზენაესობის მიმართებით და თავარი მოთხოვნა მათი სწორედ დღეს ეს იყო. Unfortunately what we heard from the სამწუხაროდ რაც კომისიისგან მოვისმინეთ არის ის, რომ მთავრობა ვერ ამართლებს მოლოდინს. რეფორმების ტემპი ისეთი არ არის, როგორიც უნდა იყოს. აშკარაა, რომ საქართველოს მოქალაქეები მოითხოვენ მთავრობისგან ამ რეფორმების პრიორიტეტების შესრულებას, არამხოლოდ იმისთვის, რომ ევროკავშირში ჩამოვიდნენ, არამედ იმიტომაც, რომ საქართველო ამით გახდება უფრო თავისუფალი და კანონის უზენაესობაზე დაფუძნებული ქვეყანა. კომისიისგან მოვისმენთ უფრო მეტ დეტალს, მაგრამ რაც უკვე ვიცით, ბევრი პრობლემაა კანონის უზენაესობაზე ესობის სასამართლოს რეფორმების კუთხით. საქართველოს მომავალი არის ევროპული. ჩვენ ვხედავთ ქართველი ხალხის ძალიან დიდ სწრაფვას ევროპისკენ და რა თქმა უნდა დაвихმარებით საქართველოს აუცილებელ რეფორმებში. თუმცა ქვეყანაც უნდა დაეხმაროს საკუთარ თავს, რათა გახდეს ევროკავშირის წევრი. გსურს ვნახოთ მთავრობის მტკიცე განაცხადი ამ კუთხით. საქართველოსთვის ღია ევროპული პერსპექტივა. ქვეყანამ უნდა გამო იყენოს ეს შესაძლებლობა, თუმცა საშინაო დავალებების შესრულება აუცილებელია. დავაკვირდებით, როგორ გაგრძელდება პროცესები, რადგან როგორც იცით, გადაწყვეტილება მიღებული იქნება დეკემბერში. აუცილებელია ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკასთან თანხვედრა, რეფორმები, რათა მზად იყოს ევროკავშირის წევრობისთვის. ხარს უჭერთ საქართველოს, რათა ქვეყანამ შეასრულოს კრიტერიუმები. 12-დან 3 არის შესრულებული, ასე რომ ჯერ კიდევ არის წინ საქმე. როგორც კი კრიტერიუმები შესრულდება, შეგიძლიათ ჩვენი იმედი გქონდეთ. მაშასე სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით საქართველოზე რა გადაწყვეტილება ექნება უკვე ევროკომისიას, ჩვენ გავიგებთ ოქტომბერში. იქამდე კი დღეს იყო შუალედური დასკვნა და შეიძლება ითქვას, რომ შუალედური დასკვნას პირდაპირ უპასუხა დღეს საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა. ნიკა გვარამია თავისუფალია, რადგანაც აი ამ თავარ 12 პუნქტიან მოხსენებაში, რომელიც დღეს წარადგინა, ასე ვთქვათ, ოლივე ვარხეიმ გაფართოების საკითხებში ევროკომისარმა, პირდაპირ დააწერეს ასეთი რამ: საქართველოს არ აქვს პროგრესი მედია მიმართულებით, დანარჩენ ნაწილებთან არის ნაწილობრივი პროგრესი, დეოლიგარქიზაციაზე მაგალითად წერია, რომ იქ არის ლიმიტირებული პროგრესი, 3 პუნქტი ჩაგვითვალეს შესრულებულად და მედია თავისუფლებაზე დაწერეს, რომ მას პროგრესი არ ჰქონდა. ამიტომ სალომე ზურაბიშვილმა, როგორც ჩანს, დღეს ამას ელოდებოდა ის და როგორც კი შუალედური დასკვნა გამოქვეყნდა, სალომე ზურაბიშვილი რამდენიმე საათში გამოვიდა და თქვა, რომ ნიკა გვარამია შესყალებულია, ნიკა გვარამია თავისუფალია, ჩვენ მას ველოდებით უკვე მთავარ არხზე და მოკლედ აი ესეთი ამბებია დღეს საქართველოსთან დაკავშირებით და იმაზე რა ხდება სტატუსთან დაკავშირებით. კარგი ამბებია ნამდვილად და უჩვეულო ჩართვაც არის, შეიძლება ითქვას, დღევანდელი დღე და სულ დამავიწყდა, რომ ხელი მტრივა. ნინო, მადლობა. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Cartul iot ne-a bisri agire ba eurocomisris ganscha de baze strulat prognozire ba de comartuali partii lideri bicota uher hulat magram mainz amtkice bendrom tertmeti puncti practiculat cesrule bulia. Depolarizația schi radicaluri opoziției spiro bepsi rogut tava da paseben vera per suher heben rogut chans martul partii și atsnobiere ben politicuri vitare bis simtimez gansa cu trebuit bolo perioci oligarchiului regimii prezidenții ahten da zec olas da șantar strum arșe ets alebina nica guaramia. Tatia ce o navașe mogu te papir da pire trește masta în garnă, văd sau barstatia. Pune privește ni reacțiați. Razeți o la horțil de bode sau mezura bișulță. Mea Chlavi sau prepucut arsul și sau mezura bișulță. Zeți o la zevina, idne rogor chance prezident, mai este. Zeți o la dațlia, da dresu, cu enica guaramia politicuri patimari romelițari, sahia de buli da savle tismier politicuri patimra ducă. Ramdeni mesaci dat o epsapatim ros, mema urebel spodiș vuhtim emoție bistus romelița chlaubat, cemgan modis, tum salbat. Sapati o mize ziguac tres, tavar arheleps, n-am dulat, vina idem ce n-am dres, velo de bodi tucă. Celtă de da. Ertitul este cam o bășie mașem de grață. Cartul este nebis chiar suplebam candidat statusul este mirebam de. Ertitul este adre demonstrațiul de da gava nica guaramiam tavari arhisa generaluri directori da. Camu că da cei absurdul liberal de bit am mișem de că nu credau de ita. Factul privatul că avul priu regim și partenerul bismuțo de bepsrom nica guaramia iho. Da sau le tismiera, ghiare buli. Politicuri patimari, da i sunt da u ca unebliu gata vi suple buli. Ca să așa la axule bistața sa bule bidan ce am nahet arerti. Rezoluția Europarlamentului sa mhomoț o debebi zalian sartașori sau autoritatului organizație bis maciori sa arerti mimartua prezidenti sa halze rogorcean sa bolo da ahmoctarum prezidenti e lo deboda u coe uzene erti scri uzene si sa samartlos gadat cotile beste meorem Ușoale durdas, cum ați romelit, dreze gama cu când Eurocomisia smier să dați pirda pireț, era o medis mimartul abit haris, nuli progresi, rați corogor, șansa cartolos prezident, istui sucă, bolo, hazi, rișem de cațman, cadet cu itanica guaramia, scat, avi supleba, mema, ura bolșeva, xeneb, sul bolo, zaliam capio, moțo de bas, amgeat, irak, lihari bașulis, mi s-a martit romelit, cedga, Berlin și Olaf Scholz, da. Irakli Gharibashvili șoris, cu audiența de dahlobit ori cu Ristinda, Mișem Dgom Tavari Arhi, Kikoboda Trom, Germanis, Kancleris, Mieri, Ozalian, Irda, Iri Mozodeba, Dahurul Karsmih, Marom, Nica Guaramia, unde gata vi suplebuliho, Imisatuis Rom, Sakartolos, Eurointegrație, Gzaze, Irtina, Bigi, Gada, Edgazin, Tumsa, Chuen, Malevem, Nahet, Uzena, Sisa, Samartlos, Gada, Cotile, Barați, Hop, Irda, Iri, Heli suplebis, Pasuhi, Pakdobrua, Chuen, Dasavle, Partnerebis, Misamartit, Tromat ara interesat țuani europeli partniora bismuț o de bebi. Rogor țin sau măzura bășuri ne-am dulat aris is politicuri figura romosat a interesat sta sau letisă muț o de bebi da italian bedit chniani muț o de bebi șemdec tres prezident mai es nabici cadatga. Mașii rodesați Eurocomisia am gama cu ne dascuna, șoale duri dascuna, romeliți cartul iot nebis mieri, o struliați cu anaira, dah, molida, dres martuali gundi sau brob da imazarom, Eurocomisia am ara oț nebis crahzi, ara med oț nebis mihce webzei la parega. Și e pasive biro de sat scheteva, romesa tu iz reforma i tu le bat pat sabolot, ula cesul le bulatu, medzila cesul le bulatu, rogorcaris, ai am mimartul le bebși, rasa cu ruele, garcolul caulina, șeid le bam, mohim muahtina, ahmebma, akad gilogului procese bise, mim dinare obstrob. Teli opoziția, practiculat, activurat mușa obsi mazerum, ragața pormit, helișe eșalus, am proces, da, pozitivurat romicna sa ahmuli, realurat, a cancurțiele bule reforme. Mă ის ხელში სახები rezultatele, მათი მნიშვნელობა რომ რაღაცნაირად დაკნინებული ხო ასეთი იყო ოპოზიციის მცდელობები და აქედან გამომდინარე მე ნამდვილად ვერ გამოურიცხავრო ზოგიერთ საკითხთან მიმართებაში შეიძლება ამ აღქმებმა გარკვეული როლი შეფასებებზე ითამაშა ხელისუფლებაზე რაც იყო დამოკიდებული ყველაფერი გაკეთებულია და პრაქტიკულად ის შეფასება რომელიც გაკეთდა ნიშნავს დასტურს იმისა რომ საქართველოში ხელისუფლებაზე რაც იყო დამოკიდებული უკლებლივ ყველაფერი არის შესრულებული Recomandațiile și eșuarea procesului sunt suharot, cartul lui Otsneva, iar darcenul lui Mardot, titorul la opoziționare deputat Sargaui, tu ales nept, m-au neblur, m-au marginale, m-au absolutul sabotaj, m-au ați pe sam procesis. Nu e ca în procesul ăsta, dar mai mă gata ce e să vă catavat,
დაამატეს ეს კანდიდატის სტატუსი ან დაამატებითი რეკომენდაციები იყო ჩვენი პარტნიორების მხრიდან? აი როგორ შეიძლება განვითარდეს? კი ბატონო, მადლობ შეკითხვისათვის. სწორად არის შეკითხვა დასმული. ვინაიდან და რადგანაც თავისთავად ხა ევროპასთან ასოცირების და კანონმდებლობის ჰარმონიზაციის პერიოდში გაცილებით კაცრი იყო და გასაგები იყო, ხო, შავი თეთრზე ეწერა რა უნდა გაკეთებულიყო და როგორ უნდა გაკეთებულიყო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს რეკომენდაციები მეტნაკლებად ზოგიერთის გარდა, რა თქმა უნდა, გარკვეული ნოუ-ჰაუც იყო ზოგიერთ ევროპული ქვეყანა, ზოგიერთ კი და მე მგონი ზოგ საერთოდ არც ერთ ევროპული ქვეყანა არ იცნობს ასეთ მიდგომებს და სტანდარტებს, მაგრამ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პატიოსნად ვცდილობდით შეცვლა დეოლიგარქიზაციის კანონი ქსმენიაც საერთოდ. რაც შეეხება რომ გრამეტების გადავადებას, ესეც ოქტომბერში უნდა მოხდეს. ჭრელია პალიტრა, ქვეყნები ბევრია, ხელმძღვანელები იმდენივეა და შესაბამისად დავაკვირდეთ, ჩვენ მოთმინებით დავაკვირდებით. მართველი პარტიის პროპაგანდა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აგებული არის იმაზე, რომ ისინი ხელს იშვარენ მუდმივად ოპოზიციის მისამართით და ამბობენ, რომ ოპოზიცია უცხადებს ევროინტეგრაციის პროცესს საბოტაჟს. რეალურად ვინ უცხადებს ევროინტეგრაციის პროცესს საბოტაჟს, გამოჩნდა დღეს, როდესაც ევროკომისიამ პირდაპირ თქვა და ქართული ოცნების პროპაგანდას წერტილი დაუსვა, რომ 12 რეკომენდაციიდან მხოლოდ 3 არის ამ დროისთვის შესრულებული და ეს პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ საქართველო ასოცირებულ ტრიოში არის ბოლო ადგილას და ერთ დროს ასოცირებული ტრიოს ლიდერი ქვეყანა ახლა გადაიქცა მაჩანჩალა ქვეყნად, რაც ძალიან მძიმე არის, ბუნებრივია, ძალიან მძიმე განაჩენია ჩვენი ქვეყნისთვის. და ოპოზიციაც დღეს ამბობს იმას, რომ ევროკომისიამ ძალიან კაფიოდ თქვა, რომ თავიდან ბოლომდე პასუხისმგებლობა პუნქტების შესრულებაზე არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა და ახლა ქართულ ოცნებას აქვს დარჩენილი ფაქტობრივად თვეები იმისათვის, რომ ეს რეფორმები, დარჩენილი რეფორმები შესრულდეს. თუმცა აქ მხოლოდ რეფორმებზეც არ არის საუბარი და ოპოზიცია ამას კარგად იაზრებს, ვინაიდან ევროინტეგრაციის პროცესში არის მთავარი პოლიტიკური ნება, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებას არ გააჩნია. 12 რეკომენდაციიდან არის მხოლოდ 3 რეკომენდაცია შესრულებული, ხოლო ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რა თქმა უნდა, ყველა მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც კვლავ უდიდესი გამოწვევა საქართველოსთვის, ეს არის მართლმსაჯულების რეფორმა, ეს არის დეპოლარიზაცია, მედია პლურალიზმი და ასე შემდეგ, კვლავ რჩება ღია და კვლავ მოუწოდოს ევროკომისია, რომ ეს რეკომენდაციები შესრულდეს. ამიტომ, როგორც აღმოჩნდა და ზოგადად ეს ტყუილი, რა თქმა უნდა, შეფუთვის მიუხედავად არ იფუთება ბოლომდე და ეს ტყუილი გამოჩნდა უკვე დღეს, რეკომენდაციები არ სრულდება და რეკომენდაციების შეუსრულებლობის გარეშე, რა თქმა უნდა, საქართველოს შეექმნება ძალიან სერიოზული დაბრკოლებები. ქართულ მოსებამ იცის, რას ნიშნავს კანდიდატის სტატუსი ქვეყნისთვის მიღება. ეს ნიშნავს იმას, რომ ის ვერ ჩაატარებს შემდეგ ძალადობით, მოსყიდვით და 1000 უბედურებით მარჩევნებს. ეს ნიშნავს იმას, რომ მას არ უნდა ყავდეს ამ ქვეყანაში პოლიტიკური პატიმრები და თქვენ იცით, რომ ჩვენ ყავს პოლიტიკური პატიმრები და მედია თავისუფლება არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რასაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ასევე მიუთითებენ. ამიტომ ქართული ოცნების მიზანი კანდიდატის სტატუსის მიღება არ არის, ის ყველაფერს იზამს, რომ ამ ქვეყანამ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ? ნაცვლად ევროპის დაახლოებისა დაუახლოვდა რუსეთს. აი ეს არის ის შედეგები, რის გამოც საქართველოს გამოაყოლეს, ასე ვთქვათ, კიდე საშინაო დავალება, რაც არის ძალიან ცუდი, არ არის კარგი. მაშინ როცა ჩვენ ახლა უნდა ვსაუბრობდეთ, რომ საქართველოს შემოდგომაზე დაიწყოს გაწევრიანებაზე დაჩქარებული მოლაპარაკება, ჩვენ ისევ სათუო გვაქვს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებული საკითხი. ესეთი განცხადება გააკეთეს, რომ ბურთი არის ევროპელების მოედანზე. როგორ არის ბურთი ევროპელების მოედანზე? ყველაზე კარგ შემთხვევაში 12-დან 3 გაქვს შესრულებული. აი, დავალება სკოლაში ავიღოთ, აი მარტივად აუხსნათ, ხო? აი 12 დავალება რო ქონდეს საშინაო და 3 მეიტანო დაწერილი. აი როგორ უნდა ქონდეს პრეტენზია, რომ მაღალი ქულა დაგიწერო? ჩვენ არცერთი მიმართულებით გარდა იმ სამისა არ გაგვაჩნია თუნდაც კარგი პროგრესი, რაც არის კატასტროფული მაჩვენებელი სულ რაღაც 4 თვით ადრე. მაშინ, როდესაც სხვა კოლეგა ქვეყნებს და პარტნიორ ქვეყნებს აქვთ ძალიან კაფიო პროგრესი, ძალიან კრიტიკული მიმართულებებით. მე ვფიქრობ, დღეს ევროპულმა კავშირმა კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ საქართველო ქართული ხალხი იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და რომ ისინი მზად არიან კანდიდატის სტატუსი გასცენ საქართველოს საზოგადოებაზე, მაგრამ რომ გზად წინაღობად ჩვენ გვევლინება ქართული ოცნება, რომელიც არ ატარებს იმ კრიტიკულ რეფორმებს.
როდესაც საუბრობთ ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებაზე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს ევროკომისიის კიდევ ერთი პუნქტი, რომელიც მედიის თავისუფლებას ეხება, პრეზიდენტის მიერ არის შესრულებული, ვინაიდან, როგორც უკვე მაყურებლისთვის არის ცნობილი, პრეზიდენტმა ნიკა გვარამია შეიწყალა და ის რამდენიმე საათში უკვე საპატიმროს დატოვებს. Tatia Gmadlov, Tatia Zotonova Saubrob, Dapir Dapir Etarshi. Ეს იგი ზუსტად 9 საათზე სალომე ზურაბიშვილმა როგორც კი გამოაცხადა რომ ნიკა გვარამია შეწყალების აღცხელი მოაწერა, უნდა იცოდეთ რომ თავარი არხი რამის დაინგრა, იმიტომ რომ 9 საათი არის ის დრო, როდესაც აქ მაქსიმალურად ბევრი თანამშრომელი არის, რომლებიც რა თქმა უნდა თავარი საინფორმაციო გამშვების მომზადებაზე მუშაობენ და იყო ძალიან დიდი ხმაური, ძალიან დიდი ემოციები, რა თქმა უნდა სიხარულის ემოციები და ნათია გოგსაც ახლა ეცდება რომ მოგვიყვეს და აგვიღწეროს რა ხდებოდა თავარ არხში, როდესაც ნიკას შეწყალების შესახებ გავიგეთ ნათია გისმენთ. მოგესალმებით და გილოცავთ პირველ რიგში პაატა. დიკო გილოცავთ თქვენს, ულოცავთ ჩვენს მაყურებელს და საქართველოს გულშემატკივრებს, საქართველოს იმ მოქალაქეებს, რომლებმაც ზუსტად იცოდნენ, რომ ეს უკანონო ცინიკური პატიმრობა უნდა დასრულებულიყო. იმიტომ რომ ნიკა გვარამია უკვე წელიწადია და ორი თვეა, რატომ ზის ციხეში არავინ არ იცის. თავი რომ დავანებოთ იმას, რომ თავიდან ბოლომდე დაუკავშირდა მთავარი არხის გენერალური დირექტორის პატიმრობა საქართველოს ევროინტეგრაციას, მაგრამ ეს ერთი საკითხი, მაგრამ მეორე საკითხი ის რომ არაჩვეულებრივი ადამიანი თავისუფლებისთვის მებრძოლი, ძალიან შემოქმედი, დინამიური კაცი ბიძინა ივანიშვილმა თავისი ახირების გამო გამოკეტა ციხეში. ეს იყო ძალიან დიდი უსამართლობა და ჩვენ დიდი ხანია ველოდით ამ გადაწყვეტილებას, გადაწყვეტილება, რომელიც უნდა მიეღო საქართველოს პრეზიდენტს. ძალიან დიდი ხნის წირცალდებოდა ჯერ კიდევ ცნობები, რომ ეს ასე მოხდებოდა და ვიდრე ჩვენს რეაქციებს შემოგთავაზებდეთ და ვიდრე გაჩვენებდეთ რა ხდება ახლა ნიუსრუმში, უმეტესობა ჩვენი თანამშრომლების დაიძრა რუსთავისკენ, მთავარი არხის თანამშრომლები, ჩვენი ჟურნალისტები, ოპერატორები, მემონტაჟეები და ყველა პროფესიის ადამიანი წასულია ახლა რუსთავისკენ. მოდი კოტე, ჩვენი ვებგვერდის თანამშრომლები შემოგვიერთდეთ. ჩვენოთ რამხელა ბედნიერება და სიხარული აქვს და ერთს გეტყვით რომ აი გერმანიაში ვიზიტის შემდეგ ეს მოლოდინი იყო მაინც ჩვენთან გულში და დღეს ვიდრე ბრიფინგი დაიწყებოდა მსჯელობდით რა შეიძლება მოხდეს და საუბრობდით იმაზე რომ პრეზიდენტი ამჯერად მაინც ამ მოლოდინს გააცუდებს თუ არა და მართალი გითხრა თხმები 90-ადზე იყო უარყოფითის სასარგებლოდ მაგრამ სალომე ზურაბიშვილმა დღეს ეს გადაწყვეტილება მიიღო. ნინო შენ ეთერში იყავი მაგრამ მაინც მინდა გკითხო აი რა გრძნობ ახლა? არ ვიცი ეს იყო მართლა ისეთი მოჩა ესეთი ჩარტო ჯერ საერთოდ არასდროს არ მქონია, იმიტომ რომ ძალიან ესეთ სერიოზულ თემაზე, პოლიტიკურ მთავარ თემაზე რო ერთვები და ყველაზე უფრო ესეთი სიხარულით და არ ვიცი, ცრემლებით რაღაცნაირად რო ჩაერთვები, მაგრამ აი შენ რას თქვი ნათია, ესე იყო ხო, აი აქ ვიდექით ზუსტად და მსჯელობდით რას ისავდა სალომე ზურაბიშვილი და დიდი ნაწილის მათ შორის შენიც, ჩემიც პოზიცია ესეთი იყო რომ არ იქნებოდა შეწყალება, იმიტომ რომ ბევრჯერ ეს რაღაცა იმედის გაგვიცრუდა და ასე შემდეგ, მაგრამ ერთი რამე არის მთავარი რაც ყველა რომ აიცს ეს რომ გავიგოთ რომ რატომ მოხდა ხო ეს ყველაფერი მოხდა იმიტომ რომ დამთავრდა აქ განხილვა ყველა ნაწილში და დღეს იყო შუალედური დასკვნა. შუალედური დასკვნა დადო ევროკომისიამ და თქვა რომ მედიაზე არ გაქვთ პროგრესი. ეს რომ გითხრა ეს იყო პირდაპირი ნიშანი იმისა რომ ახლა სალომე ზურაბიშვილის ჯერ იყო იმიტომ რომ მედიის ნაწილზე როდესაც პროგრესი არ გაქვს გიწერს. სხვა ვერავინ ვერ მიიღებდა გადაწყვეტილება სალომე ზურაბიშვილის გარდა ხო და მანაც არ დააყოვნა და პირველი წინადადება და პირველი სიტყვა რომ თქვა რომ შევიწყალე აი იმის მერე რა ხდებოდა მართლაც ფოიეში შემოსასვლელში და როგორ დაინგრა მთავარი არხი იმის შემდეგ არაფერი არ გაგვიგონია და მოკლედ ნიკა გელოდებით ნიუსრუმში აქ ვართ ყველა და ნიკა გილოცავთ, ნიკა გელოდებით და გვიხარი არა შენ თავისუფალი იქნები და შენთან ერთად მოვიპოვებ თავისუფლებას ახლა და ერთ სიტყვი კიდევ რომ სალომე ზურაბიშვილმა ეს გადაწყვეტილება რომ გამოაცხადა აქ იმხელა აოცია იყო მე არ გჯეროდა გადავახვიეთ კიდე ერთხელ ნახეთ ნამდვილად თქვა მართლა ასე იყო იმდენი იმედ გაცრუება მქონდა რომ ხო იმდენი იმედ გაცრუება მქონდა და იმდენი მოლოდინი გაგვიცრუდა რომ მართლა არ გჯეროდა გვეგონა რომ რაღაც ვერ გავიგეთ ან მოგვეჩვენა ან ზანგვინდოდა და ამიტომ მოგვეჩვენა მაგრამ ამ სამსახურში დღეს იყო აი ისეთი ბედნიერება და ისეთი ოვაციები მგონი ტელეფონებით გადაიღეს უბრალოდ კამერაც კი ვერ ჩავრთეთ ისეთ შოკში და სალომე ზურაბიშვილს ჩახუტებოდა და ახლა უნდა აესრულოს ეს კვირა ერთ ინტერვიუში ვთქვი რომ მეც მინდა თქო ისეთი პრეზიდენტი მყავდეს რომ მადლობის თქმა მომინდა ეს თქო და
მზადვა რომ ეს პირობა შევასრულო და ჩავეხუტები აუცილებლად, იმიტომ რომ მართლა ჩაეწერა ისტორიაში საუმე ზურაბიშვილი ამ გადაწყვეტილებით. ჩვენ მას ხშირად მოუწოდებდით ამის შესახებ, რომ მას ახლა აქვს შანსი რომ იყოს პრეზიდენტი, გათავისუფლოს ნიკა გვარამია და ამ პოლიტიკურ დევნას და უკანონობას დაუსვას წერტილი და მართლაც ამ მდგომარეობაში ვარ. ხა თე არ გაგიშვებით რომ თე აემზადება ახლა სპეცეთერისთვის და თე აიწებს. სხვა არ ხედავთ ჩვენ კალენდარს. მოდი ეს ისეა რომ ყველა ერთად უნდა ვიყოთ და პარალელურად ინტერესო ეს ბრიფინგი ხო არ აღიქნებით. თე ას უნდა გავუშვათ სპეცეთერის. სპეცეთერისთვის ვემზადებოდი რუსიფიკაციის თემა ქონდა არჩეული ვაზიანის ბაზის საკითხი და ამ დროს ამოვარდა ნიუსი რომ სალომე ზურაბიშვილმა ჩანიშნა ბრიფინგი და შენ როგორც უკვე ახსენე ჩვენ ყველანი ვფიქრობდით რაზე იქნება და ბოლოს ყველამ ერთად გადავწყვიტეთ რომ არანაირი მოლოდინი არ ქონდეს ალბათ ეროვნული ბანკის საკითხზე იქნებოდა დღევანდელი ბრიფინგი უცებ 90-ადზე იყო თქო ყველა და მე ოღონდ ვოცნებობდი რომ ღმერთ ოღონდეს გადაცემა ამიყირავდეს ახლა თუმცა არანაირი მოლოდინი არ მაქვს თქო და მართლაც გადაცემა ამიყირავდა რა თქმა უნდა დღევანდელი დღე ნათია შანსკილოცა 417 დღე გავიდა ინდისის პატიმრობა დასრულებულია მელოდები წუთი წუთზე ნიკა წავედი მე ხა ჩემს ნიუსრუმთან ჩემ ბავშვთან მიშო რომელიც სულ მალე წავა ახლა BBC-ში არაჩვეულებრივი პროგრამით ჩივნინგით მაგრამ მე მგონი ამაზე დიდი საჩუქარი შენ ვიდრე ის გრანტი რომელიც მოიგე და გარანტიას გაძლევდა რომ დიდ ბრიტანეთში სწავლე არ ყოფილა და არ ვაჭარბებ პირველ რიგში ნიკას ულოცავ ჩვენ თავს ულოცავ ნიკას ორივე ოჯახს სავარახს რა თქმა უნდა მის პირად ოჯახს ყველა ძალიან ბედნიერი ვართ მეც 6-იანი გამოშვების მერე სახში წავედი და რომ ნახე ჩაჩი რომ სალომე ზურაბიშვილის ბრიფინგი ჩაინიშნა მაინც ვეჭვობდი რომ მეთქი რაღაცა დღეს იყოს ეს თემა რომელზეც დიდი ალბათობით ის გააკეთებდა განცხადებას მაგრამ რომ ჩავრთე მწავარი 9-ზე და გავიგე რომ ნიკა გვარამიას ვიწყალებ ეს იყო ძალიან დიდი ბედნიერება და ძალიან მიხარია ყველა სულოცავ და დარწმუნებული ვარ ნიკას თავისუფლება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმ გზაზე რასაც ქვია საქართველოს ევროინტეგრაცია და ერთხმესაც ვიტყვი ნიკას ზარშელოდებოდი წინა შაბათს უნდა დაირეკა სავარაუდოდ ჩემთვის და მე ვფიქრობდი რომ ეხლა ამ კვირაში ნუ მიმეწერა და მეთქვა რომ ერთვეში სამსახურიდან მივდიოდი და შემდეგ უკვე ქვეყნიდან მაგრამ ეხა ძალიან ბედნიერი ვარ რომ დღეს შევხვდები ჩავეხუტები და მეტყვი რომ გაემშვიდობები ნიკა გვარამიას და მის თავისუფლებაზე აღარ მოგვიწევს საუბარი დღეს ვიდრე ბრიფინგი დაიწყებოდა პრეზიდენტის მსჯელობით ვინ უნდა გავუშვათ ვინ უნდა იყოს ჟურნალისტი და გავიხილავდით იმას ეხა რა შანსი არსებობს პრეზიდენტმა რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოს და ბოლოს გადაწყვეტეთ რომ არა კიდევ ერთი იმედგაცრუებისთვის არც ერთი საკუთარი თავი არ გვემეტებოდა მაგრამ მე ვამბობდი რომ ნატაშკა მაიწავდით რომ ბოლოს აი ეს ომახიარი ხი არა მართლა ძალიან მოულოდნელი იყო ეს გადაწყვეტილება პრეზიდენტის ეხლაც არ ვიცი რა თქვა სიტყვები არ მყოფნის მადლობა პირველ რიგში საქართველოს პრეზიდენტს რომ ასეთი ისტორიი გადაწყვეტილება მიიღო და საბოლოოდ გამოუშვა ციხიდან პოლიტიკური პატიმარი ნიკა გვარამია ყველთან ხმდებოდა ხო ქართული ოცნების გარდა რატომაც იჯდა რეალურად ნიკა გვარამია ციხეში მხოლოდ სიმართლის თქმის გამო მხოლოდ იმიტომ რომ ის ლაპარაკობდა იმას რასაც ფიქრობდა და აკრიტიკებდა ხელისუფლებას მართლა ძალიან დიდ ემოციებში ვარ და მადლობა საომე ზურაბიშვილს ნიკა გელოდებით მთავარ არხში დღესვე. ნიკა გელოდებით ვიცით ეხა ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ უთხოთ რომ მთავარი არხის ნახევარზე მეტი ჩვენი თანამშრომლების უმეტესობა ახლა წასული არის რუსთავის ციხესთან სადაც უნდათ რომ როგორც კი გამოვა ნიკა დახვდნენ რაღაც თქმა უნდა კი ყოფებიან მისი გულშემატკივრები მეგობრები ოჯახის წევრები მაგრამ მაინც ნიკა შეველოდებით პირველ რიგში მთავარ არხზე კონკურენციაში შეიძლება ჩავდგეთ ეხლა მის შვილებთან არ ვიცით რა სორია მაგრამ აი ნაცია აი არ ვიცი რა გკითხო იმიტომ რომ ჩვენი სიხარული არის მართლაც უზომო ეხლა და მართლაც უზომო და ჯერ მოულოდნელობის მომენტი ქონდა მე მაგალითად კი მე მაგალითად საეთეროში ვიყავი ამ დროს და არ ვიცი შოკი და მე მართა იმდენად ბევრჯერ გაგვიცრუდა იმედი და მოლოდინი ქონდა პრეზიდენტისგან რომ აი დღეს მაინც იქნება დღეს მაინც გამოიყენოს ეს ბერკედი ამდენი მოწოდება საერთაშორისო ზეწოლა ქვეყნის შიგნით ქვეყნის გარეთ და უკვე მე მაგალითად პირადად დღეს არ მქონდა ის მოლოდინი ალბათ ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით რამე სიტყვის ბრიფინგზე თქო და უცებ აი არ ვიცი ეხლაც შოკში ვარ მადლობა რომ როგორც იქნა გამოიყენა ეს ბერკეტი მის ხელთარსებული პრეზიდენტმა და ბულოცავ ყოველას ნიკას პირველ რიგში და ჩვენ თავს იმიტომ რომ ყველაზე რთულად ჩვენ და ნიკას ოჯახმა გამოვიარეთ ეს პერიოდი და ბულოცავ ყოველას ჩვენს მაყურებლებს და ყოველას ვინც გულშემატკივრობდა ნიკას და ვინც გულშემატკივრობს ქვეყანაში თავისუფალი სიტყვის არსებობას და დემოკრატიას ნიკა გელოდებით ნაცია დიდი მადლობა ნიკა გელოდებით მოკლედ შენს მთავარ ოჯახში მათ შორის
არის გიგლა აქ არის, რომელიც გიგლა მიტირა კიდეც მაყურებელს მინდა უთხრათ, იმიტომ რომ ეს ისეთი ემოცია იყო, აი შერეული გრძნობები გვაქვს, სიხარული, შოკი, გაოცება, მაგრამ ბედნიერება ყველაზე მთავარი. ძალიან რთულია ემოციების გარეშე შეხვდე ასეთ ამბავს და ამ დრომდე ვერ მშვიდდები, იმდენად ბედნიერი ვარ და პირველ რიგში ულოცავ, რა თქმა უნდა, ნიკას, ნიკას შვილებს, სოფოს ულოცავ და მთელ მთავარ არხს, რომელმაც ბევრ რამეს გაუძლო ამ პერიოდის განმავლობაში და მუდმივად სულ ვამბობდით, რომ ნიკა უნდა იყოს თავისუფალი და ეს დღე დაგვიდგა, როგორც იქნება და სწორედ ამიტომ ძალიან ბედნიერი ვარ, რა თქმა უნდა, პრეზიდენტის გადაწყვეტილებით და მე არ მეგულება ქვეყანაში ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ უსამართლოდ მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. ნამდვილად სამართლიანი იყო სალომე ზურაბიშვილმა, რომ ხელი მოაწერა ამ გადაწყვეტილებას და არ ვიცი, მე ბედნიერი ვარ საკუთარი თავის გამო პირველ რიგში, იმიტომ რომ ნიკა უკვე ხვალიდან და ან რამდენიმე საათში უკვე ჩვენ გვერდით იქნება და ამაზე დიდი ბედნიერება, მე არ ვიცი ამ წუთას რა უნდა მომხდარიყო. მე დიდი მადლობა, შეგვა ემოციები მართლა დიდია, მე ვეცდები გავიარო ახლა მთავარი არხის დერეფნებში, გაჩვენოთ რა ხდება. მოდიან ჩვენი მეგობრები, ახლობლები გვილოცავენ ამ გადაწყვეტილებას და ნინო ევგენიძე დავინახე ახლა ჩვენთან და უნდა მივიდე პირდაპირ ეთერში. აი მე ვიცი რომ ისეთი ემოცია გილოცავთ, ხო გილოცავთ და მთელ საქართველოს თქვენ პირველ რიგში ნიკას ულოცავ თავისი ამ ერთწლიანი წამების დასრულებას და საქართველოს ულოცავ წელიწადი და ორი თვე ბოდიში და საქართველოს ულოცავ პირველ რიგში, იმიტომ რომ რაღაცა შანსი გაჩნდა იმისა, რომ ჩვენი ევროპული მომავალი გადარჩეს. ამიტომ ძალიან მიხარია და ყველას გილოცავთ ზოგადად, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთხელ დასტურია იმისა, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და ჩვენ ჩვენი თავისუფლებისთვის და დემოკრატიისთვის ბრძოლა უნდა გავაგრძელოთ ბოლომდე. დიდი მადლობა, იმიტომ რომ თქვენი ყავით ძალიან დიდი მხარდამჭერი. ჩვენი ნიკას ოჯახის ამ ქვეყნის ევროპული მომავლის და წელწადი და ერთი თვე გამოვიდა. შეგვშალა 16 მაისიდან ერთი თვე გასულ. ნინო, ნინო გაზდელიანო, ჩვენთან. ესე დამძარი არ ამგონია. რა თქმა უნდა, უნდა წამოვდგეს მანაირად არ გამოვა. მე უნდა მოყვერო, მე ვამონტაჟებდი რეპორტაჟს და აი ისეთი არაადამიანური ხმა მომესმა. კოლიდორი და რო ბუნებრივი ეგრევე წამოხდი, მეთქი რა ხდება თქო და პირველი სიტყვა რაც გავიგე იყო შეიწყალა და რა თქმა უნდა, სხვაზე არაფერზე მიფიქრია გარდა იმისა, რომ იყო ნიკა შეწყალებაზე, თუმცა მე ვამბობდი რომ არ მჯერა თავიდან მომასმენინეთ პრეზიდენტის განცხადება, თქო. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვულოცავ ნიკას ამ გამარჯვებას და მართლაც მან მოიპოვა ამ შემთხვევაში უკვე სამართლე თავისუფლება. დიდი მადლობა ნინო, მეც პირველ რიგში ვულოცავ მაინც სოფოს, ქეკეს, სანდროს, გიკოს, ნიკას ოჯახს, ლანას ყველას და მართლაც ცოტ საქართველოს ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, იმიტომ რომ ნიკას თემა ეს ჩვეულებრივი თემა არ არის და მართლაც ჩვენი პირადი და პერსონალური თემა არ არის. ენეპლბაუმი ჩავწერე მე გუშინ და ის ჩვენთან ინტერვიუში ამბობდა, რომ ყველამ კარგად უნდა გაითავისოს, რომ ერთი დირექტორის მედია ორგანიზაციის ხელმძღვანელის პატიმრობა არ ნიშნავს, რომ ეს ერთი ადამიანის პრობლემა. ამ ქვეყანაში მალე ყველას მიაკითხავენ, იმიტომ რომ ეს პატიმრობა იყო იმდენად უსამართლო და ცინიკური. დეაც შემოგვიერთდა და დეასთან მინდა გავორძელო საუბარი, რა კითხო და რა გითხრა, მართალი გითხრა. არ ვიცი, რომ ძალიან ბედნიერი და გახარებული ხარ ამ უკანონო პატიმრობის დასრულებით. ახლა იცი რას ვამბობდი ნათია? დღეს არ გავიდა პირველად ჩემი რეპორტაჟი და მე ვარ ყველაზე ბედნიერი, იმიტომ რომ იყო ნიკას თემაზე და იყო მოსამართლეების დასანქცირების საკითხზე და იყო ნიკას თავისუფლების მნიშვნელობას და ნიკა უკვე თავისუფალი იქნება რამდენიმე წუთში. ყველაზე ბედნიერი ვარ, ოღონდ მაინც ვამბობ, რომ აქ უნდა დავინახო ჩუბინაშვილის 41-ში მთავარ არხში, რომ შემოდის, იმიტომ რომ ამ დღეს 16 მაისის მერე ყველა ველოდებით და ახლა წუთებს ვითვლი ეს დრო, როდის მოვა, რომ ჩვენ აქ დავხვდებით და ის შემოვა. ცილებლად. მადლობა. მადლობთ დეა, მართლაც საოცარი ემოცია. ჟიჟი დათვალ ყოველას მინდა ხოვოთ. აუდგებით, აუდგებით. აი ჩიპი ისტორიული წერა. დათო იყო. დათო კობიძე მინდა ყოველას უთხრა, იყო ის ჟურნალისტი, რომელიც არიცნობს ნიკას, მაგრამ ნიკასგან წერილი მიიღო ციხიდან. ემოცია იყო პირველი, რომ არავინ არ ელოდა არც ერთი ჟურნალისტი ალბათ იქ თაგან, რომ შეიწყალებდა სალომე ზურაბიშვილი ნიკა გვარამიას და პირველი რეაქცია, როცა თქვა რომ გადაწყვეტილება მივიღეთო, ალბათ შესამჩნევი იყო ჟურნალისტების ხმაური და ჩემი ხმაურიც უფრო შესამჩნევი იყო ვიდრე ალბათ პრეზიდენტის ბრიფინგი მაშინდან. არ ვიცი, ახლა ემოციების ქვეშვა. გილოცავდა ნიკას მალე პერსონალურად ნახავ და მისგან თავად მოისმენ იმას, თუ რა სურვილები აქვს სავარი არხის და შენს მიერ და ნინო ჟიჟილაშვილსაც. ანუ მე
bara adamiani romelis qvelaze khshirad mimdiodi salome zurabeshvilitan velodi kartan sakhlis kartan chishkartan da vekitkhobodi ras apirebt kalbatono prezidento da gulshi sum khonda kholme khinji ro albat ese damamaxsordeba es khali rom isets araperets ar gaaketebs da mteli es dro damenaneba rats mastan lodit kalbatono salome arunanob madloba rom bolos da bolos am kveqnis da sakutari tavis gasas tavis uflebdat nabijebis gadadgma daiqet didi madloba es aris zulris itkmets minda madloba jish chven martlats akhlobit წუთებს თუ საათებს რომ ნახოთ ნიკა უკვე და თავარახზე მოდი ჩვენი გულშემატკივრები თანამშრომლები ნინა გილოცავ გილოცავ ეს მართლა წარმოგიდგენი ამბავია ძალიან მოულოდნელი იყო მაგრამ ისეთი სასიხარულო რა გულის ამაჩუყებელი რაც თავარია ჩვენ ძალიან საჭირო დროს გამოვა ეს ადამიანი არა მხოლოდ ტელევიზიისთვის არამედ კლიანად ქვეყნისთვის და ყველას გილოცავთ ძალიან დიდი მადლობა ნინა დიდი მადლობა ვიცი რომ საეთეროში არ უნდა შევაკაკუნებ თუ შეგვიშვებენ ახლა ნახულოს თქვენ რა ხდება ჩვენთან რა ხდება წავიდეთ დათო აბრამიშვილი მოვიდა ირაკლი ბახტაძე რომელიც ძალიან ბედნიერია იმისგან რაც ხდება ეხლა წავიდეთ და ნახოთ სხვაგან სხვა ოთახებში რა ხდება აქ ყველგან ბედნიერება და ზეიმია ახლა ყველა ლაივშია მოვიდი ვარ თქვენთან დათო დათო აბა ემოციების ეხა ემოციები რაღაც დონეზე მე მგონი ლაგდება მაგრამ მგონია რომ აი საბოლოო ჯამში რასაც ვფიქრობდი რომ წყალი ქვასაც ხეთქავს, აი ეგ იყო რომ სიმართლე ყოველთვის გამოიმარჯვებს. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მოცემულობას, მთავარია შენ რა გინდა და შენ რის გამო დაგსაჯა სისტემამ. მე მგონია რომ საბოლოო ჯამში ის მოცემულობა რაც არსებობდა ნიკა გვარამიასთან მიმართებაში, აი დღეს დადასტურდა კიდევ ერთხელ რომ წარმოუდგენელია. წარმოუდგენელია მართლა მგონია რომ ადამიანი თანამედროვე სამყაროში იმისთვის ჩასვან ციხეში რომ ვიღაცა მანქანაში ჩაჯდა, ვიღაცა სკეიძე დადგა თუ ვიღაცა პროსტა მზე ამოვიდა. აი წარმოუდგენელია, არ ვიცი. მართლაც რა ეს სამართლიანობა მიზეიმა ქვია ამას საქართველოს პრეზიდენტმა მიიღო ბოლოს ეს გადაწყვეტილება და ჩვენ ხშირად გვითქვამს რომ ველოდით სალომე ზურაბიშვილისგან ამას ნახოთ აქ რა ხდება აქედანაც რუსთავში წასულან ჩვენი თანამშრომლები მე მაყურებელს ვეტყვი რომ ამ დახურული კარს მიღმარეს საეთერო სადაც არიან თეო გილიგაშვილი ჩვენი საინფორმაციო უფროსი გიორგი გაბუნია მაგრამ იქ ვერ შევდივართ იმიტომ რომ ტექნიკურად მაუწყებლობას შეუშლით ხელს და ამიტომ ახლა კორიდორიდან გერთვებით პირდაპირ ეთერში მაგრამ ჯერ არ გემშვიდობებით მინდა ჩანაწერი გაჩვენოთ რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გავაკეთეთ როგორც გითხარით ჩვენი ჟურნალისტების უმეტესობა ახლა გაიქცა პირდაპირ ნიშნე ლობით რუსთავის ციხესთან და მოვისმინოთ მათი პირველი ემოცია. ეს ევროპული მომავალი, ეს არის ნიკას თავისუფლება. ამისთვის იბრძოდა ყოველთვის ნიკა და მადლობა პრეზიდენტს რომ მან მიიღო სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება, სწორი გადაწყვეტილება ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის სწორი გადაწყვეტილება. ეხა მივდივარო დავხვდე ნიკას გარეთ. არ ვიცი, ვერაფერს ვერ ფიქრობ, ეხა ნათია რა, ეხა მივდივარი გარშემო. მე ამას ველოდი წელიწადის და ორი თვის წინ. 15 მაისს. ხო, და მაგ ის განცდა რომ წელიწადი და ორი თვე ადამიანს დააკარგვინეს თავის შვილებთან ერთად ყოფნა, თავის მეორე ოჯახთან ერთად ყოფნა, საზოგადოებრივ ასპარეზზე ყოფნა, მაგრამ კარგია რომ ეს უფრო დიდხანს არ გაგრძელდა. ისეთი ბედნიერი ვარ, ისეთი დაბნეული ვარ სიხარულისგან, რომ აი ერთი სული მაქვს, როდის ვნახავ და როდის მივულოცავ და როდის ვიგრძნობ, რომ ისევ ჩვენ გვერდით არის და ისევ ზურგს გვიმაგრებს, ის ისე მჭირდებოდა და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიან საქართველოში ძალიან ბედნიერი ვარ. ეს ემოციები ჩვენთვის ნამდვილად არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ მეც პირადად ვარ ძალიან დაბნეული და ძალიან აღელვებული. ფაქტობრივად ჩუმად ვიჯექი რაღაცა ერთი წუთის განმავლობაში აზრზე მოსვლა დამჭირდა. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო, რომელიც სალომე ზურაბიშვილმა მიიღო და რაც მთავარია, ეს გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანი იყო ქვეყნისთვის. ჩვენ ახლა შეგვიძლია კიდევ ერთხელ მოვისმინოთ პრეზიდენტის განცხადება, რომელიც მან შეწყალების აქტის ხელმოწერის შემდეგ გააკეთა. მე აღნიშნავ, რომ მეც ფაქტობრივად პირველად მოვისმენ, იმიტომ რომ პირველი სამი სიტყვის შემდეგ მე არაფერი არ გამიგე. მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგიწვიეთ რათა გაცნოთ თქვენ და საზოგადოებას გავაცნო ჩემი დღევანდელი გადაწყვეტილება. დღეს მოვაწერე ხელი
Nicolas Guaramias, შეწყალების აქტს. Ეს გადაწყვეტილება მივიღე იმის შემდეგ, რაც 19 ივნისს ამოიწურა ყველა სამართლებრივი საფეხური, როცა უზენაესმა სასამართლომ არ მიიღო განსახილველად სარჩელი, საკასაციო სარჩელი. Am გადაწყვეტილებაზე მე არ ვაპირებ, რომ რამე ახსნა განმარტება გაგიზიაროთ, რამე თუ ეს არის ჩემი დისკრეციული უფლება, რომელსაც ვიყენებ დღეს. Მინდა მხოლოდ ის გაგახსენოთ, რაც ასევე ევროპარლამენტში ვთქვი, ბრიუსელში, რომ ასეთი გადაწყვეტილება პრეზიდენტის დისკრეციული უფლება არ ექვემდებარება ვინმეს ზეწოლას, რჩევას, რეკომენდაციას თუ სხვა ტიპის მუქარას, რომ ამას თუ არ იზამთ ის მოხდება, იმას თუ იზამთ ეს მოხდება. ეს არის გადაწყვეტილება პრეზიდენტის. Და მინდა კიდევ ერთი გარემოებაზე მივიყრო თქვენი ყურადღება, რომ ის სრულიად მიუღებელი აჟიოტაჟი ზოგიერთების გასაგონად, რომელიც თვლიან, რომ ყველაფერზე უნდა გააკეთონ კომენტარი, რომ ყველაფერი იციან, რომ არასოდეს შეუძლიათ თქვან, რომ არ ვიცი რაღაცაზე, რაც ეხებოდა პატრიარქთან ჩემ შეხვედრას. სრულიად არასოდეს არ დამესიზმრებოდა, რომ მე პატრიარქი რამეში ბრალებში და ძალიან ცუდი სიტყვა არის გამოვიყენო, ან ჩემი რომელიმე გადაწყვეტილების ფარად, ან როგორც ზოგიერთებს უყვართ თავიანთი პიარისთვის, პატრიარქს მეუღრმეს პატივისცემას და დიდ სიყვარულს უძღვნი და მინდა დავუდასტურო აქა. უთუოდ მივალ პატრიარქის სანახავად, როცა დასრულდება მარხვის პერიოდი, და ეს არავისი საქმე არ არის და არანაირად დაკავშირებული ამ საკითხთან. მე კონსტიტუციაც კარგად ვიცი და კონკორდატიც. მინდა კიდევ ის ვთქვა, რომ მომავალ კვირას მექნება სრული პრესკონფერენცია, ცოტა ახალი ფორმატით იქნება, ყველა იქნებით მოწვეული და ყველა საკითხის განხილვას შევძლებთ, თუნდაც დღევანდელი ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებებს. დიდი მადლობა. მაშასე, აი როგორც უკვე იცით, ახლა მთავარი არქის თანამშრომლების ძალიან დიდი ნაწილი და არ მხოლოდ ისინი, რა თქმა უნდა, ნიკას მეუღლე და ოჯახის წევრები და მე ვეჭვობ, რომ პოლიტიკოსების ძალიან დიდი ნაწილიც რუსთავის ციხესთან იკრიბებიან, სადაც ელოდებიან ნიკა გვარამიას გამოსვლას. იქ ჩვენი განამღები ჯგუფებიც უკვე ჩავიდნენ და უკვე მუშაობენ. რა თქმა უნდა, ჩვენ პირდაპირ ეთერში გაჩვენებთ ყველაფერს, მოვისმენთ იქ კომენტარებს. ნათია ტრაპაიძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში რუსთავის ციხის მიმდებარე ტერიტორიიდან. ნათია, ხო, ნუ ჯერ ესე მალი ალბათ ვერ გამოვიდოდა ნიკა, მაგრამ ნუ მაინც რა ხდება მან? შენი ემოციების შესახებაც მოგვიყევი, როგორ შეხვდი ამ ახალ ამბავს? ნიკას გამოსვლას რო ჩამოვასწარი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ ისევე როგორც თქვენთვის და მთავარი არქის თანამშრომლებისთვის, ჩემთვისაც ძალიან ემოციურია დღევანდელი საღამო და წინასწარ მაპატიოს მაყურებელმა თუ რაღაც ეტაპზე ჩემი ემოციები ვერ შევიკავე. ეხლა თქვენც აღნიშნეთ, რომ ვიმყოფები თავის მე-12 საჯელახსულების დაწესებულებასთან, აქ არის გარკვეული პროცედურები გასავლელი შიგნით, ვიდრე გამოვა ნიკა გვარამია ამ დაწესებულებიდან და ეს კარი უნდა გაიღოს მისთვის. პროცედურა კი ასეთია: სავარაუდოდ პრეზიდენტის ხელმოწერილი დოკუმენტი ფაქსით გადმოეგზავნებოდა საჯელახსულების დაწესებულებას, ისინი შემდეგ უკვე დაიწყებდნენ გარკვეული დოკუმენტების მომზადებას, შეატყობინებდნენ თავად პატიმარს პრეზიდენტის გადაწყვეტილების შესახებ და როდესაც დასრულდება ეს პროცედურები, ამის შემდეგ უკვე ნიკა გვარამია გამოვა რუსთავის მე-12 დაწესებულებიდან და ის დატოვებს ტერიტორიას, სადაც 1 წელი, 1 თვე და 6 დღე გაატარა. ზუსტად თქვენს თქვით, რომ აქ ველოდებით ჩვენ, რომ ჩამოვლენ მთავარი არქის თანამშრომლები, მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი მათგანი უკვე გზაშია და მოემართება, ასევე გზაშია ნიკას ადვოკატი დიტო საძაგლიშვილი, რომელიც თუ მოასწრო ალბათ შევა იმისთვის, რომ დააჩქაროს გარკვეული პროცედურები, ასევე რამდენთა ჩვენთვის არის ცნობილი ოჯახის წევრებიც აპირებენ ჩამოსვლას. ძალიან
ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ყველასთვის ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო ცოტახნის წინ საქართველოს პრეზიდენტმა და ალბათ სალომე ზურაბიშვილმა საკუთარი გამოსვლით კიდევ ერთხელ გაამართლა ის ვარაუდი, რომელიც მთელი ამდენი დღის განმავლობაში არსებობდა, რომ პრეზიდენტი ზურაბიშვილი ელოდებოდა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებას იმისთვის, რომ მიეღო მას საკუთარი გადაწყვეტილება ნიკა გვარამიას საქმესთან დაკავშირებით და ამაზე ისაუბრა კიდევაც თავად სალომე ზურაბიშვილმა, რომ 19 ივნისი მისთვის იყო ერთ-ერთი გადამწყვეტი მომენტი. Მე ვთხოვ ახლა ზუკას, რომ გვაჩვენოს ის, რაც ხდება. Მე რომ მოვედი უფრო მეტი საშელხსულების თანამშრომელი იდგამ ტერიტორიაზე, თუმცა ახლა მხოლოდ ორი მათგანი დარჩა აქ არიან უკვე ჟურნალისტები. Სხვადასხვა ტელეკომპანიიდან ჩვენი კოლეგები, ვატო წერეთელი, პირველის დირექტორი პირველია, რომელიც მოვიდა. ვატო, რო გითხრა, რამდენად ელოდი? პირველ რიგში მინდა მთელი არხის სახელით მიულოცო ნიკას ოჯახს, რაც მთავარია, მთავარ არხს, ნიკას გათავისუფლება. ნიკას მინდა მიმართო, რომ ძალიან მალე გააკეთე ჩეკაუტი და გამოდი, იმიტომ რომ ნელ-ნელა უკვე იკრიფები, შენი გადახდილია, გამოდი, დაპატიჟებული ხარ. და მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს ამ ნაბიჯისთვის. ფიქრობ, რომ ეს მართლა ისტორიული ნაბიჯია და ჩვენ მან ერთი აგური დადო ჩვენ ინტეგრაციას ევროკავშირში. მინდა მართლა მთელი არხის სახელით გადაუხადო ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს მადლობა და ყველა ერთად რამდენი ადამიანი მოდის და მალე და ჩეკაუტი და გამოდი. ხო, რამდენიმე წუთი ალბათ მოგვიწევს ყველას, რომ ველოდოთ, მაგრამ ალბათ ნამდვილად ღირს ჩვენთვის ყველასთვის ეს ლოდინი. დიტო მოვიდა, როგორც ხედავთ, კახი ანჯაფარიძეც, კახიც თქვენს პირველი ხართ და მინდა კითხოთ, რამდენად ელოდი და რას გრძნობ ახლა ადამიანურად, როგორია 1 წელი, 1 თვე და 6 დღე? Ну, მართალი რომ გითხრათ, არ ველოდი პირდაპირ ვიტყვი. Რაც შეეხება შეგრძნებას, ჩამოყალიბებაც გამიჭირდება, იმიტომ რომ ელოდი არ ელოდი, ფაქტია, რომ 1 წელი ყოველ შემთხვევაში ვერცნობებდით ხომ მაინც, ხომ ყველანი და ვინმინ თუ არა ჩვენ მთავარის ფონდის წევრობა, ვიცით, რას ნიშნავს ნიკა მთავარისთვის და რას ნიშნავს ნიკა ქვეყნისთვის. ამიტომ ვფიქრობ, რომ დღეს არის ძალიან კარგი დღე, ყველანი ძალიან ბედნიერები უნდა ვიყოთ, ულოცავ ნიკას თავისუფლებას და მინდა, რომ ყოველთვის აი ასეთი გახარებულები იყოთ შენდიანა და ყველა ჩვენიანი. Და როგორც უკვე გითხარით, ნელ-ნელა იკრიბებიან აქ ჟურნალისტები, ასევე როგორც უკვე გითხარით, მოდიან ჩვენი თანამშრომლებიც. დიმიტრი საძაგლიშვილს მე ვხედავ, რომ ცოტა შორს არის და მიუახლოვდებით. ტიტო, 1 წელი, 1 თვე და 6 დღე ელოდი შენს ამ დღეს ყველა ჩვენთაგანთან ერთად. როგორია დღევანდელი განცდები შენი შინაგანი? ხო, რეალურად ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი ხანი ველოდით ამ დღეს. Და უნდა ვთქვათ, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღო საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა და მადლობა მას ამ გადაწყვეტილებისთვის, არა იმიტომ, რომ ნიკა გვარამიას რაღაც თავისუფლების საკითხი გადაწყვეტა, არამედ იმიტომ, რომ სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ძიმე სიტუაციაში ამ გადაწყვეტილების მიღება. მე კი უთხარი მაყურებელს, რომ გარკვეული პროცედურებია ეხა, რომელიც უნდა გაიარონ უშუალო დაწესებულებაში, მაგრამ ანუ შენ როგორც იურისტმა რო გითხრა, რა პროცედურები უნდა გაიაროს ეხა ნიკამ, ვიდრე გამოვა ამ ჭიშკრიდან? ხო, რეალურად შეწყალების აქტი უნდა მოვიდეს პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან საპატიმრო დაწესებულებაში და იმ მომენტიდან უკვე მანდო დატოვოს ციხე. დაუყოვნებლივ? კი, დაუყოვნებლივ. ყველაზე მეტი წუთი იქნება ნიკა უკან? ერთადერთი ალბათ დიდი დრო დაჭირდება, მე ეჭობა მის წიგნების შესაგროვებლად და ჩასაბარგებლად. ალბათ ამ გადაწყვეტილებას რო გაიგებს, წიგნებსაც უფრო მალე შეაგროვებს. ჩვენ არ ვიცით, როდის მოვა პრეზიდენტის ხელმოწერილი დოკუმენტი საჯარხსულების დაწესებულებაში, უნდა ვიმედოვნოთ, რომ ეს მალე მოვა, რადგან ადამიანს, ფიზიკურად ადამიანს არ მოაქვს. რამდენთან ჩვენთვის არის ცნობილი ეს გადაწყვეტილება და უნდა გადმოიგზავნოს ფაქსის მეშვეობით, ამას არ ჭირდება დიდი დრო. და როგორც მოისმინეთ, ამ დოკუმენტის მიღების შემდეგ ციხის ადმინისტრაცია ვალდებულია, რომ დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს ნიკა გვარამია საპატიმრო დაწესებულებიდან, გაუხსნას ეს ციხის კარი და გამოუშვას თავისუფლებაზე. ყველაზე დიდი დრო, დიტოს ვარაუდით, ნიკა შეიძლება დაჭირდეს იმისთვის, რომ მოაშიაგროვოს თავისი წიგნები, რომელიც ამ 1 წლის 1 თვის და 6 დღის განმავლობაში შეაგროვა და დააგროვა ციხეში. ძნელი სათქმელია, იქონია თუ არა, ყოველ შემთხვევაში დღეს თავად პრეზიდენტს ამაზე არ უსაუბრია საერთაშორისო პარტნიორების განცხადებებმა პრეზიდენტ
Zurabishvilis gadaqvatilebaze, tumtsa unda vivaraudot rom savaraudot albat eseci iqo ert-erti gamsazvrali faktori, radgan maqurebelma kargad icis rom teli am dgheebis ganmavlobashi titkmis qvela saertashorso partneris, saertashorso organizatsia adgilobrivi arasamtavrobo organizatsiebi sul aketebden ganzxadebebs rom nika gvaramias patimroba iqo daushvebeli da media menedjeri ijcheboda mkholodam მხოლოდ იმის გამო, რომ მისი პოზიცია ხელისუფლებისთვის არ იყო მისაღები, ამ საფუძვლით კი ადამიანის პატიმრობა, მითუმეტეს ოპოზიციური ტელეკომპანიის მედია მენეჯერის პატიმრობა იყო ყველა სტანდარტს მოკლებული და ის დაუყოვნებლივ უნდა ყოფილიყო გათავისუფლებული. განცხადებები ერთია, ქმედება მეორე. დღემდე პრეზიდენტი ზურაბიშვილი სულ აპელირებდა იმაზე, რომ გადაწყვეტილებას ნიკა გვარამიას გათავისუფლებასთან დაკავშირებით ის მიიღებდა დამოუკიდებლად იმ დროს, როდესაც ის ჩათვლიდა საჭიროდ და როგორც ნახეთ, ეს დრო დადგა. დღეს პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა ოფიციალურად მოაწერა ხელი დოკუმენტს, რომლითაც ნიკა გვარამია არის თავისუფალი. გუგა, მოდი, შენც გვითხარი, მთავარი არხის თანამშრომლებიდან, შენც ერთ-ერთი ხარ. რას გრძნობ ხა და ელოდი თუ არა, რომ დღეს მოხდებოდა ნიკას გათავისუფლება? არანაირ ლოგიკურ ამბავში აჯდებოდა, მაგრამ მადლობა სალომე ზურაბიშვილს იმისთვის, რომ გვაჩვენა და მათ შორის მეც მითხრა, რომ ის იყო დამოუკიდებელი თავის გადაწყვეტილებაში. Ще дрес варта акта велодебит Никас гзноба არის ერთადერთი ამ ერთი წლის ერთი თვის და 6 დღის განმავლობაში ყველა ელოდებოდა რომ თავარი ეხა დაეცემა, ეხა დაეცემა, მაგრამ მივიღეთ ისო ჩვენ ახლა აქ თქვა და ველოდებით ჩვენი დირექტორის ციხიდან გამოსვლას. Მადლობა. გუგა მაისურაძე, არ ვიცი, ყველა ძალიან ემოციურები ვართ. თბილისიდან ყველა სხვადასხვა დრო გჭირდება იმისთვის, რომ აქ ჩამოსულიყავით, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ძალიან ბევრნი ვიქნებით, იმიტომ რომ თქვენც ალბათ გესმოდათ სტუდიაში ან მერე ნახეთ, როგორი იყო ემოციები იმ დროს, როდესაც პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა საგანგებო ბრიფინგზე გააკეთა ის განცხადება, რომელმაც ჩვენ ყველა ძალიან გაგვახარა და შესაბამისად ახლა ძალიან ბევრი ადამიანი, მთავარი არხის თანამშრომლები მოემართებიან რუსთავის მე-12 დაწესებულების მიმართულებით. აი ახლა თამთაც მოვიდა რუსთავარი არხის სხვა თანამშრომლებთან ერთად. ხედავთ ალბათ მანქანები მოდიან და მოდიან და ალბათ რამდენიმე წამში უფრო მეტი ადამიანის პოზიციის მოსმენა შემეძლება თქვენთვის და უმჯობესია რომ დაგიბრუნდეთ რამდენიმე წამში. ნათია, მართლაც დიდი მადლობა ძალიან და შენთან ერთად ველოდებით, რა თქმა უნდა, სხვა პოლიტიკოსების და ნიკას მეგობრების კომენტარებს რუსთავის ციხიდან. ნათიასთან ერთად დაველოდოთ ნიკას გათავისუფლებას, ამას ყველაფერს ჩვენ პირდაპირ ეთერში უნახავთ. ნიკას გათავისუფლებამდე, დაბრუნებამდე მე ვიტყოდი სულ ცოტა დრო რჩება, იმიტომ რომ სასჯელახსრულების დაწესებულება ვალდებულია პრეზიდენტის ხელმოწერილი აქტის მიღებისთანავე გათავისუფლოს და გააღო ნიკა გვარამია და გააღო 12 საკნის კარი. ჩვენ როგორც ნახეთ, ნიკას მეგობრები, ოჯახი, სოფო იკრიბებიან, არიან უკვე რუსთავის ციხესთან, იქ იმყოფება მთავარი არხის თანამშრომელთა ნაწილი, თუმცა ნაწილი რჩება ჩუბინაშვილის 41 ნომერში. ჩვენ აქ ველოდებით ნიკას მოსვლას და ნათია. კი გვინდა იყოფნა ახლა, მაგრამ მე შეიძლება. ნამდვილად, მაგრამ არა, შოს აქ დაველოდები, მთავარია მოვიდეს და მალე მოვიდეს. და მალე მოვიდეს. ნათია გოგსაძე შემოგვიერთდება ახლა კიდევ ერთხელ პირდაპირ ეთერში და იმ ემოციებს გაგვაცნობს, რომელიც ჯერ კიდევ არის და არ დამცხრალა ჩვენთან. ღაურზაურია საოცარი და არაჩვეულებრივი მუხტი ტრიალებს ჰაერში, მგონია რომ ნაპერწკლები დადის ოთახებშიც, კორიდორშიც, ეზოშიც, მიუხედავად იმისა რომ წვიმიანი ამინდია. თანამშრომლები რომ წასულები იყვნენ და არ იყვნენ ახლა სამსახურში, ყველანი ერთად მოვიდნენ, მაგრამ მთელი დღე ვინც ოფისშია, ეს არის ჩვენი საინფორმაციო სუფროსი თეო გილიგაშვილი და ახლა მასთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი. თეო, როგორია პულსი, მითხარი და რომ უკვე კარგი. უკვე კარგი, ხო?
დიდებული. Და ველოდებით უკვე ყველანი ნიკას. Მე მახსოვს რომ როდესაც ვაკეთებდით ხოლმე გადაცემებს, გეკითხებოდით რომ რას განიცდი ახლა, როდესაც ნიკა არ არის შენს გვერდით, სულ ამბობდი რომ სულ მაკლია მისი რჩევა, მისი აზრი და უეცარი გადაწყვეტილებები და ლაკონური სიტუაციიდან გამოსავალს პოულობს. არი თუ არა ეს ასე და ახლა ეს ყველაფერი ბრუნდება. Ხო, ეს ყველაფერი ბრუნდება, გენერალი უბრუნდება ჩარს. Ძალიან მოხარულები ვართ მოკლედ პრეზიდენტისგან, რომელმაც ნამდვილად ღირსეული ნაბიჯი გადადგა იმ ზეწოლის ფონზე, რასაც განიცდიდა და სულ ფიქრობდით, რომ აი ამას ნამდვილად ვერ გაუმკლავდება, მაგრამ ნუ მივიღეთ საბოლოოდ შედეგი. ეს ყოველთვის ამბობდა, რომ ზეწოლის ქვეშ არის, მაგრამ ამბობდა იმასაც, რომ საერთაშორისო პარტნიორების მხრიდანაც იყო ზეწოლის ქვეშ და ჩვენ ყველამ ზუსტად ვიცით, რომ მისგან ამას ელოდა არა მხოლოდ ქართველი ხალხი, არამედ ჩვენი მოკავშირეები, ის ადამიანები, ჩვენი მეგობრები, რომლებსაც სალომე ზურაბიშვილი მუდმივად უმტკიცებდა, რომ ის განსხვავდება ქართული ოცნებისგან და მას მართლაც სურს საქართველოს ევროპული მომავალი. ეს დღეც დადგა და ახლა რას ეტყვი ნიკას, როგორ ხვდებით, აი გუნდი რა ფორმაში ხვდება? გუნდი არაჩვეულებრივ ფორმაშია ველოდა. დიდი მადლობა თეო, მე მინდა დუხარია რო თეო გილიგაშვილმა ლაპარაკი შეწყვიტა სიხარულისგან. მესმის რომ ეს მართლაც ემოციური შოკი იყო და მოლოდინი თითქმის არ ყოფილიყო, ნულოვანი იყო და თეოსთან ერთად არის ახლა ქეთი ქებაძე, ჩვენი ასევე საინფორმაციო სუფროსი ვეტერანი პროდიუსერები არიან ისინი, რუსთავიორიდან წამოსული გუნდის საამაყო ნაწილი. ქეთი, თეო, ქეთი როგორ ახარ? არ ვიცი როგორ ვარ, იმიტომ რომ იმდენი ბრიფინგი გაგუშუქებია ქალბატონი პრეზიდენტის და აი ამ ბრიფინგმა გაამართლა. შოკი იყო, ემოციური, ძალიან ბედნიერი ვარ, ველოდებით ნიკას ყველანი აქ და გონია რომ აი ახლა კიდევ გრძელდება ბრძოლა კანდიდატის სტატუსის მოსაპოვებლად. სულ ველოდებოდით რომ აი ახლა იტყვის ქალბატონი პრეზიდენტი, აი ახლა იტყვის. დიდი მადლობა ქალბატონო პრეზიდენტო რომ ასეთი ნამდვილად ღირსეული გადაწყვეტილება მიიღეთ და გადადგით ნაბიჯი წინ საქართველოს ევროინტეგრაციისთვის. მადლობა და გილოცავ ყველას, ველოდებით ნიკას აქ ყველანი, ერთი სული გვაქვს, როდის მოვა და როდის ჩავეხუტებით. მადლობა ქეთი, ნამდვილად ყველანი ერთად ველოდებით ნიკას. არა მხოლოდ ჩვენ, აქ არიან ჩვენი კოლეგები, ჟურნალისტები სხვადასხვა არხები და ვინც მუდმივად ჩვენს გვერდით იდგნენ და გულშემატკივრობდნენ და რაღაც თქმა უნდა თავარი არხის თავარი გუნდი. აქ არის ლევანი, აქ არის დათო ერაძე, რომლებიც მე მგონი ფეხით გამოიხსნენ სახლებს. თითქმის ფეხით გამოიხსნენ. ახლოს ცხოვრობენ ისე მინდა გითხრათ? არც ისე ახლოს, სხვადასხვა ვერაზე ცხოვრობენ, მაგრამ ლამის ფეხით გამოიხსნენ კინაღა, მაგრამ არა მანქანით ხარ და კინაღა. ხო, კინაღა ესე იგი დავაშავე მანქანა. მაგრამ გილოცავთ ყველას ამ გადაწყვეტილებას, ერთი მინდა კითხო ლევან. შენ განეკუთვნებოდი იმ ადამიანებს, ვისაც მეც მათ შორის, რომელსაც არ მჯეროდა, რომ პრეზიდენტი ამ გადაწყვეტილებას მიიღებდა და მუდმივად მოუწოდებდით მას, რომ ეს მისთვის, ქვეყნისთვის, მისი ისტორიული როლისთვის, თან პირველად არის ქვეყანაში ქალი პრეზიდენტი და მინდოდა, რომ მას ღირსეული გადაწყვეტილებები მიეღო და ისტორიაში ასე ჩაწერილიყო. ეს ნამდვილად დაეხმარება ჩვენს ქვეყანას. რას ეტყოდი მას და რას ეტყოდი ნიკა გვარამიას პირველ რიგში? ნიკა გვარამიას ვეტყოდი ჩემ ემოციურ გამოსვლას, რომ აი ამ მაისურს რა აღარ ჩავიცო, ესე იგი გადაცემას, ეს უკვე დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ არც ერთი გადაცემა არ იყო, სადაც ეს არ მეცვა და მინდა ვთქვა ნათია, შენ ძალიან კარგად იცი, რომ მე იმ სკეპტიკოს და რისკს განუკვირდებოდი, რომელიც ამბობდა, რომ პრეზიდენტი არ შეიწყალებს მას და ვამბობდი, რომ თუ მე შევწდი, საჯაროდ ბოდიშს მოუხდი. ქალბატონო პრეზიდენტო, საჯაროდ ბოდიშს გიხდით. მართალია დააგვიანეთ, მაგრამ მაინც ბოდიშს გიხდით, იმიტომ რომ მე არ მეგონა, რომ თქვენ ამას გააკეთებდით და აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ეს დღე არის მე ღრმად წამს ჩვენი ევროპაში გაერთიანების ათვლის დადებითი ათვლის დღე, დინამიკის დღე და არა მარტო ეს, არამედ მე მგონი, აი ხლა მე მგონი თეო თქვა თუ ვიღაცამ თქვა ახლა, რომ ჯარი და გენერალიო, ხო სულ ლაპარაკობდი გახსოვ შენ ნათია, რომ არსებობს ჯარი და არ ყავს გენერალური შტაბი. მე მგონი გენერალური შტაბი უკვე ყალიბდება და მე ძალიან მიხარია, ჩვენ მივდივართ ევროპისკენ, ჩვენ მივდივართ შინ. ნიკა, გელით. რა თქმა უნდა, ჩვენი გზა არის ევროპისკენ და შეუქცევადია ეს გზა და ვერავინ და ვერაფერი მიუხედავად იმისა, რა ტენდენციასაც აჩვენებს საქართველო, ვერ შეძლებს იმას, რომ ამ ქვეყნის კურსი შეიცვალოს და საქართველოს განუსება მოკლედ არ გამოვა და ვულოცავ კიდევ ერთხელ მინდა და არასოდეს არ გამოვა და მე ვთქვი ციხესთან გახსოვს, რომ კაპიტანი მალე უნდა დაგვიბრუნდეს, თქო და ველოდები ჩვენს კაპიტანს, გუნდი აქ არის, კაპიტანი გვაკლდა და ჩვენ ერთად ვიგრებით. ეს ძალიან მაგარი ამბავია და მეც უერთდები, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ჩემი საწინააღმდეგო მოსაზრება
უნარობა მქონდა, სწორედ აი აქედან გამომდინარე პრეზიდენტისადმი მადლობას გადაუხდი მას იმის გამო, რომ ქვეყნისთვის ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში, ამ ხელისუფლებაში აღმოჩნდა ის ადამიანი, რომელიც ერთადერთ სწორე ევროპულ აქცენტს დასვამდა და ითხოვდა, რომ კი, ქვეყანაში ძალიან დიდი სირცხვილია, იყოს მედია მენეჯერი პატიმრობის ქვეშ. Დიდ მადლობას გადაუხდი მას აი ამისთვის, რომ სწორე გადაწყვეტილება მიიღო და ცოტა გადახევასაც გავაკეთებ. Თეო, მე მგონი იტყუებოდა დღეს, გვახსოვს თეო ჩვენ სამსახურში, ესეთი გამოპრანჭული, ესეთი საზეიმო კაპით ის არ მინახავს, ეთყობა ელოდებოდა ის და გილოცავთ ყველას, ნამდვილად ყველას გილოცავთ, ულოცავთ ჩვენს მაყურებელს, იმიტომ ჩვენი მაყურებელი ვიცი რომ ბედნიერია დღევანდელი გადაწყვეტილებით. ჩვენი მაყურებელი ნამდვილად ბედნიერია, თუმცა ვერ დაგეთანხმები თეო, იმდენად ვერ უყრიდა სათქმელს თავს, მე ვერ იპოვავ ერთ-ერთი სიტყვა. არა, ბედნიერებისგან იბნევა ადამიანი და ზუსტად ეს ჭირს ახლა, იმიტომ რომ მეც აი ისეთი არ ვიცი რაღაც მოხდა ჩემს სახლშიც, რომ წარმომიდგენია თეოს გულში რა ხდებოდა, იმიტომ რომ ჩემთანაც ყველა ბედნიერებისგან წიროდა. დედაჩემის წიროდა, უნდა თქვა, როგორც დედაჩემმა შევატყობინა სხვას ერთხელ ამბავი და იციო, ნიკა შეიწყალეს და დაიწყო ტირილი. მე ჩემაც იდეა უნდა თქვა. ნამდვილად ძალიან დიდი ემოცია იყო და ყველას გვირეკავენ ახლობლები, მეგობრები, პოლიტიკოსები, ნაცნობები, ქვეყნის შიგნიდან, ქვეყნის გარედან ამოწმებენ, ხომ მართალია, ხომ მართლაც ასე მოხდა და იმედია ეს მართლაც ასეა, იმიტომ რომ ნიკოლოზ გვარამია გამოაცხადა პრეზიდენტმა და ის სინამდვილეში არის ნიკა გვარამია და იმედია ეს პატარა ტექნიკური შეცდომა თუ ხარვეზი ამ პროცესს არ შეაფერხებს და არ დაამუხრუჭებს. სხვადასხვა არხებიდან მოდიან ჩვენი მეგობრები, რომლებსაც აინტერესებს რა ხდება ახლა მთავარხსა, თუმცა მანამდე ირაკლი მოვიდა შებულებიდან დაგვიბრუნდა, ირაკლი ფასტაძე გამოიქცა ისიც სახლიდან, როგორ თავარახზე მოხვედი და როგორი დაგხვდა აქაურობა? აქ მუდმივად იყო თავისუფლების შეგრძნება, მაგრამ აი დღეს არის განსაკუთრებული თავისუფლება ამ არხზე. მოუვოდნელი იყო ნამდვილად პრეზიდენტის ეს გადაწყვეტილება, მაგრამ სწორი და დროული, რადგან დღეს ჩვენს ქვეყანას ყველაზე დაგვიანებული ნამდვილად, მაგრამ ეხლა ნამდვილად ჭირდება ჩვენს ქვეყანას, რომ მედია მენეჯერი იყოს გარეთ და თქვენ ხედავთ როგორი ემოციებია. ძალიან რთულია ეხლა ემოციების ფოტოკვა, იმიტომ რომ დიდი ხანია მეოდებით საომესკან ამ გადაწყვეტილებას და პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ დღეს მთავარი არხის მთელი გუნდი რამდენიმე წლის შემდგომ პირველად არის მადლობელი პრეზიდენტის ამ გადაწყვეტილებით და კიდევ ერთხელ მადლობა საომე ზურაბიშვილს, რომ მიიღო ღირსეული და ისტორიული გადაწყვეტილება. მეოდებით ნიკას, რომელიც რამდენიმე წუთში უკვე იქნება ნამდვილ თავისუფლებას. ნიკა უბრუნდება მთავარს, ნიკა უბრუნდება თავის ოჯახს, ნიკა უბრუნდება ქვეყანას და იმ ყველაზე ღირსეულ და მთავარ ბრძოლას, რა ბრძოლაში ჩვენ ახლა ვართ, ბრძოლაში თავისუფლებისთვის და ევროპისკენ, და ამ ბრძოლაში ნიკას გვერდით იყო მართლაც ღირსეული მებრძოლი სოფოლ იულაშვილი, მისი მეუღლე, რომელმაც საგანგებო სპეციალური გვერდით შექმნა ტვიტერში ნიკასთვის და წერდა, რომ ის იქნებოდა ტვიტერში ნიკას ხმა და სოფომ გამოაქვეყნა სულ ცოტა ხნის წინ ეს პოსტი. მე ახლა თან მკითხულობდი, როდესაც ჩვენი კოლეგები გვერთობდნენ, სადაც წერს, რომ თავისუფლებისა და სამართლიანობისთვის ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, რაც თავარია ყველაზე დიდ და დაუღალავ ბრძოლას და ის მიესალმება იმას, რომ ნიკა გვარამია შეწყალებულია და მას შეუძლია, რომ დაუბრუნდეს საზოგადოებას, მის ქვეყანას, მის ოჯახს და იბრძოლოს ამ გამარჯვებისთვის და ჩვენ ყველანი ველოდებით ნიკას ახლა აქ დაბრუნებას და მე ბუნებრივად მახსენდება ნელსონ მანდელას სიტყვები, რომ გამარჯვებული არის ის მეოცნებე, რომელიც იბრძვის, არასოდეს არ ნებდება და მიდის გამარჯვებამდე და ნიკა სწორედ ასეთია და ასეთივე გუნდი ხვდება მას. დაუმარცხებელი, გაუტეხელი, ერთიანი და თავისუფლებისთვის და მისივე თავისუფლებისთვის მებრძოლი. ძალიან მიჭირს ახლა საუბარი, მაგრამ ის კი ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ყველანი დიდი გულით ველოდებით ნიკას და რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ ყველა ემოციას, კადრს, რომელსაც ჩვენ ყველანი ერთად ჩვენს გულშემატკივრებთან ერთად წელიწადი და ერთი თვეა ველოდებით. დროებით. მადლობა ნათია, ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და ახლა კვლავ დაუბრუნდეთ მოვლენათა განსაკუთრებულ ეპიცენტრს, რა თქმა უნდა, ახლა მთავარი პროცესები ვითარდება რუსთავში, საჯაროსულების დაწესებულებასთან, სადაც უკვე იკრიბებიან ნიკას მეგობრები, ოჯახის წევრები, მისი მხარდამჭერები. ნათია ტრაპაიძე კვლავ შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ნათია, ვინ მოვიდნენ კიდევ მან თუ გამოჩნდნენ პოლიტიკოსები, რაც განსაკუთრებით საინტერესოა და რამე სიახლე ხო არა, რამე ახალი ამბავი ხო არ გამოსულა ციხიდან, რა ასაკეთებს ახლა ნიკა, გაფორმდა უკვე დოკუმენტები მიიღეს? ჯერ
ახალი ამბავი და მით უმეტეს ისეთი ჩვენ რომ მოგვეწონოს ეგეთი ამბავი ჯერ არ გამოსულა, მაგრამ ნუ ჩვენ პირადად კარის ჭიშკრის ყველა გაღებაზე რაღაცნაირად გული უფრო მეტად გვეჩქარდება და მას მე რაც მოვედით რამდენჯერმე უკვე ესეთი გული საჩქარება ქონდა, მაგრამ ნუ ჯერ ისე ველოდებით როგორც ჩანს ეს პროცედურები რომელიც არის აუცილებელი ჯერ ისევ გასავლელია ციხეში, მაგრამ აქ თქვენც აღნიშნეთ რომ უკვე მოსულები არიან ნიკას მეგობრები მთავარი არხის თანამშრომლები სარა მოდი აქეთ მოიწია რომ მე კადრი არ დავკარგო თან იმისთვის რომ თან ჭიშკარი იყოს სულ ობიექტივში, აი რას გრძნობ ხა, როგორი იყო პირველი ემოცია როცა გაგიგეროს? პირველი ემოცია იყო გაშეშება, ეხა გრძნობ უზომო სიხარულს და მოლოდინს მართლა ძალიან დიდი ხანი ველოდით. აი თითქოს ერთი წელია, მაგრამ იმდენმა რამემ გადაიარა და იმდენად რთული ერთი წელი იყო, რომ აი ხა უკვე წამების ათვლა დაწყებულია და ყოველას გვაქვს აი ეს გაუნზომელი მოლოდინის გრძნობ და რაც თავი ძალიან ბედნიერი მგონი, ყველანი ბედნიერები ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ერთი წლის განმავლობაში და უამრავი სირთულის მიუხედავად შევძელით, რომ დღეს თავი არხის სახელით და მიკროფონით ვართ აქ და მე დარწმუნებული ვარ ყველანი ერთად წავალთ ისევ ჩვენ თავარ არხზე და ის როგორც აუღებელი ბასტიონი დგას. იქნებოდა დღეს ეს განცხადება პრეზიდენტისგან, იმიტომ რომ წინა ბრიფინგებში რაღაცა არა, აღარ ველოდი და მე მგონი ითქვა კიდევაც, ხო, რომ ყველაზე გვიან ჩვენ შეუშვით პირდაპირ ეთერში პრეზიდენტის ბრიფინგი, იმიტომ რომ იმდენჯერ გაგვიწpilდა ეს მოლოდინი, რომ უკვე დარწმუნებული ვიყავი, რომ ვერ მიიღებდა მონაწილეობას. აი მე კარი გაიღო. არა, მაგრამ ისევ ფორმებით ეს არ არის. არის ისევ საბადრაგოსა. ისევ საბადრაგოსა. ხო, მე მგონი უკვე ძალიან ცოტა დრო დარჩა და ჩვენ შევძლებთ ნიკასთან ჩახუტებას. კი, აუცილებლად თეონა, აქეთ მოიწექთ, ხო? დღეს ყველა ვლაპარაკობთ, დღეს ყველა ვლაპარაკობთ ჩვენს განცდებზე, ჩვენს ემოციებზე, რას გძნობთ. აი ამ ერთწლიანი მოლოდინის შემდეგ 29-ში არის ნიკას დაბადების დღე და ვფიქრობდით რა შეიძლებოდა რომ გაგვეკეთებინა, როგორ ეთერი როგორი მქონოდა და ესეთი საჩუქარი გვაქვს ახლა. ნუ ნიკა გამოვიდა და მაგაზე ვფიქრობ მარტო, აი გონება მაქვს საერთოდ დაბინდული, ვერ გელაპარკები ვერაფერს. მოდი რა იქნებოდა დღეს ეს საღამო, დღევანდელი საღამო ასეთ დაგვერგვინდებოდა. ცე იმდენად მინდოდა რომ აი ბოლომდე მოლოდინების ჩახშობაც არ მინდოდა რა, მინდოდა მეფიქრა რომ ეს ხო მარტო ჩვენთვის არ გაკეთდა, ხო გვინდა ყველას რომ აი ეს გონია რომ უკვე ევროპაში ვართ, ჩემთვის ეს გადაწყვეტილება ევროპის კენ მიმავალ გზაზე სწორი გადაწყვეტილება და ამიტომ ძალიან მიხარია ყველაფერთან ერთად. ძალიან კარგი. ლიკა, შენ რო არ გკითხო რამე, ისე როგორ შეიძლება? შენ ყველაზე მეტად ალბათ ელოდი დღევანდელ დღეს. რა განცდა გაქვს, რა გრძნო? აი ვერა გიხწერ, მართლა აი რაღაცნაირად აი არ ვიცი. დაბნეულიცა ვარ, ბედნიერიცა ვარ, არ მქონდა მოლოდინი მართლა და ზევით კივილი რომ დაიწყოს, ქვით მივხვდი რომ რაღაც ხდებოდა, მე ვერ ვისმენდი რომ არავა უთხრა, მე მენატრება და მალე გამოვიდა სელოდები, უკვე წახედავ როგორ ამორბის კიბეებზე, არ ვიცი მეშინი არამეკიროს, არ ვიცი რა გითხრა, ძალიან მიხარია და მადლობა ყველას ვისაც თუნდაც პატარა წვლილი მიგიძღვით იმაში რომ დღეს ნიკა თავისუფალია, მადლობა აი ყველას. მადლობა. თამთამ, აქეთ უნდა მოიწიო, მინდა გთხოვო. იმიტომ რომ ჩვენთან კარი გვაქვს სულ ყურადღების ქვეშ. რამდენად ელოდი რომ დღეს იქნებოდა ის დღე, როდესაც გავიგებდით პრეზიდენტისგან აი ამ ნანატ ფრაზას? არ მეგონა ხა გზაში რომ მოვიდიოდი საჭესთან, ვფიქრობდი დღეს რა რიცხვია თქო რომ დავიმახსოვოთ რომ რა ბედნიერი რიცხვია ეს. აი სოფო მოვიდა. ხო, აი ხა უყურებ ბადრაგებს და მე ჭიმაქ რომ ამ ბადრაგებსაც მოენატრებათ ნიკა, ყველანა ცნობია, მე პრაქტიკულად ყველას ვიცნობ. ისეთი ადამიანია ნიკა, რომ ყველა შეაყვარა თავის გჭირდება გარეთ და მიხარია რომ ზოგ დღეიდან უკვე ის ჩვენთან ერთად იქნება. ძალიან დიდი მადლობა. ხო, აი ხედავთ თქვენ როგორია სიტუაცია რუსთავის მე-12 დაწესებულებასთან. ეხა მითხრეს რომ სოფო მოვიდა, აქ ემოციებიც იყო შესაბამისი სოფოს გამოჩენის. ალბათ ყველაზე მეტად თუ ვინმე ახლა ნერვიულობს ეს რა თქმა უნდა არის სოფო, მაგრამ ცოტა შორს არის და მეთან არ მინდა რომ დავკარგო ეს პერიმეტრი, რომ ნიკას გამოსვლა არ გამომრჩეს. აქ არიან პოლიტიკოსებიც, მოსულები, ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი. აი აქეთ რომ მოხვიდეთ, აი ისე რომ თან კარი გქონდეს,
ყურა დღების ქვეშ ელოდით თუ არა ბატონო ლევან საღამშვიდობის რომ დღეს პრეზიდენტი ზურაბიშვილი ტელეეთერიდან გამცნობდა ამას მოდი პირველი თქვათ რომ ძალიან ძიმე кошмарული ღამე აქვს რუსულ ოცნებას ბიძინა ივანიშვილს ფაქტია და ცხადია მათი ისტერიული გამონათქვამი სოციოლოგიაში უკვე შეგხვდა და კიდევ უფრო მოახლოვდა მათი მარცხი ძალიან მნიშვნელოვანი აქტი გამოსცა პრეზიდენტმა უნდა ეს არ არის ერთი კონკრეტული ადამიანისთვის გამოცემული აქტი ეს არის ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესებისთვის მნიშვნელოვანი და მე მინდა მიულოცო ყველას ნიკას მეგობარს თანამებრძოლს გულშემატკივარს და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს მესმის თუნდაც განსხვავებული პოზიციისას მან კარგად უნდა იცოდეს რომ მთავარი ოპოზიციური არხის გენერალ დირექტორო გამოგონილი აბსურდული ბრალით არის და ყოველ ასე ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს არ მოგცემენ. ახლა მნიშვნელოვანია ასევე პრეზიდენტ სააკაშვილის თავისუფლება, რაც ასევე ჩვენი დიპლომატები, ასე ვთქვათ, ჩვენი დასავლელი პარტნიორები საუბრობენ ღიად იგივე ევროპარლამენტის პრეზიდენტის სხვადასხვა რეზოლუციებია მიღებული და შემდეგ უკვე ყველა ერთად უნდა გავათავისუფლოთ აი ამ რუსული რეჟიმისგან ჩვენი ქვეყანა. გამარჯობა არის ერთი ხელის გაწვდენაზე, ძალიან სერიოზული მძიმე დარტყმა მიიღო ახლა რუსულმა პარტიამ და მე დარწმუნებული ვარ ნიკა გვარამიასთან ერთად კიდევ უფრო ასკოთ გაიოლდება რუსული პარტიის დამარცხება. დიდი მადლობა ლევან ხაბეიშვილს უსმენდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი თანამშრომელი მაიკო აი აქეთ რომ მოხვიდა, როგორც თან არ გვინდა რომ კადრი გამოგვეპაროს. აი როგორი იყო განცდა, როცა მოისმინე პრეზიდენტი ზურაბიშვილისგან ფრაზა, რომელსაც ნუ წელიწადზე მეტია ვერით. მე პრეზიდენტი ზურაბიშვილისგან არ მომისმენია ის ფრაზა, რომელსაც ველით მთელი ერთი წელიწადია მისგან. იმიტომ რომ მაგ დროს აი სოფო მოვიდა, სოფო გილოცავ. ყველაზე ემოციური შეხარ ახლა დღეს მაიკოსთან გავაგზავნებთ მე რემ სოფო. აი დღეს რამდენად ელოდი რომ დღეს იქნებოდა ის დღე როცა მოვისმენდით იმ ფრაზას რომელსაც ველით რამდენი ხანია უკან. მოლოდინი არ მქონია, მაგრამ ახლა ძალიან ბედნიერი ვარ და კიდევ ერთხელ ხვდები რომ სიმართლისთვის ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და სულ ამას ვიმეორებ დღეს. აი ახლა ამის მერე რომ მხოლოდ წინ საბოლოო გამარჯვებამდე როგორც ნიკა იტყო და ვულოცავ ყოველას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ეს არ იყო მხოლოდ ჩვენი საქმე, ნიკა როგორც ჩემი მეუღლე არ მჯდარა საპატიმროში. ეს გვეხება ყოველას და მისი თავისუფლება ეხება ყოველას და გეხებათ თქვენ მედიის წარმომადგენლებს ეხება ყველა იმ ადამიანს ვისთვისაც დემოკრატია სიტყვის თავისუფლება მნიშვნელოვანია რა ვიცი გილოცავთ მეც შენ გილოცავთ პირველ რიგში იმიტომ რომ შენ ძალიან დიდი წვლილი გაქვს ამ გადაწყვეტილებაში პირადად ჩემგან მადლობა იმ შრომისთვის რომელიც გაწია მადლობა თქვენ და მადლობა ყოველას ვინც მთელი ამ ერთი წლის განმავლობაში ჩემს გვერდით იდგა ასე არ ვიცი დაუზოგავად ჩემთან ერთად ბრძოლობდნენ აი ამ ბოლო წამამდე და დარწმუნებული ვარ ბოლომდე ეს ნიკას საბოლოო გამარჯვებამდე იდგებიან ჩვენს გვერდით გილოცავთ ყველას მხოლოდ წინ საბოლოო გამარჯვებამდე მე მომედი მარინა აი ცადეჯერ ამას ვაკოცო სოფო მოგესალმებ. მოისმინე პირადად არაფერი, მე ვიყავი კონცერტზე. ბაკო შიუკაშვილის. უსმენდი შოპენს. და გადაირია ჩემი ტელეფონი. და ბოლოს ვიფიქრე. ერთად ვიყავი მეძესო. ბოლოს ვიფიქრე რა ხდება და მწერენ. ნიკა გამოუშ. ესე იგი ვაკოს ბოლო ნოტს ველოდები. ნუ კინაღამ ვიყვირე რომ გაჩერდით, ნიკა გამოვიდა და შეიწყალეს. არ ვიცი, ამაზე ბედნიერი დღე. არ ვიცი, ყველას კონდეს. ყველას და მთელი საქართველოსთვის არის ეს ბედნიერი დღე და ყველაფერი კარგად იქნება. შინაგანეთ ქონდა განცდა, რომ აი ძალიან მალე იქნებოდა. არა, დღეს დილით ისეთ პესიმისტურ ხასიათზე ვიყავ, რომ ფიქრი არაფერი აღარ იქნება, თქო. მაგრამ აი მოხდა. დიდი მადლობა ქალბატონ პრეზიდენტს. მაიკოს თარო დავასრულოთ. ემოცია ახლა როგორია? ნუ აი ძალიან ძალიან ბედნიერი და ძალიან გახარებული ვარ, მაგრამ რაღაცნაირად აი ასე ვთქვათ, არეული შე ცოტა სევდიანიც ვარ სიმართლე გითხრათ.
ეხა სოფოსთან ერთად მოვიდა სანდრო და რო შევხედე, აი ისეთი მაგ მისასახში ბავშვები ხო ძალიან სწრაფად იზრდებიან და აი ეს მთელი წელიწადი და ორი თვე ნიკას არ უნახავს მისივე სურვილით, თხოვდა რომ არ მოეყვანათ შეხვედრაზე ბავშვები, რომ ისინი არ დათრგუნულიყვნენ და უბრალოდ აი ამ ახალგაზრდა ბიჭიკდ კაცის უკვე ასე ვთქვათ განსხვავებაზე ვგრძნობ რამდენი რამე გამოტოვეს უსამართლო უდანაშაულო კაცი წელიწადი და ორი თვის განმავლობაში ამყოფეს ტყვეობაში პირდაპირი მნიშვნელობით მაგრამ ეხლა ამ წუთში არ მინდა ამაზე ფიქრი იმიტომ რომ ვარ ძალიან ბედნიერი როგორც იქნა ვიქნებით მშვიდად გაძლიერებულები ჩვენს ზურგს უკან ასე ვთქვათ იმედი მოკლედ დაგვიბრუნდება ასე ვთქვათ გარანტია იმისი რაღაცნაირად ისეთი უმწეოები ვიყავით მთელი ეს ერთი წელიწადი არ ვიცოდით ხვალ რა იქნებოდა და აი ვიქნებოდით ხვალ თუ არ ვიქნებოდით და მე რა უნდა გვეკეთებინა არ ვიცოდით ეხლა ვარ მშვი და დარწმუნებული ვარ ეს მარტო ჩვენი გუნდის წევრებს არ ეკნებათ ასეთი გრძნობა იმიტომ რომ ნიკას ქონდა რაღაც ისეთი უნარი დაერწმუნებინა ადამიანები რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა და ეს ისე აკლდა მთელ ქართულ საზოგადოებას. აი ამაში მткиცე ამის, მткиცე რწმენა, რომ ხვალ ყველაფერი კარგად იქნება, როგორც იქნა დაბრუნდა. ეს დაგვიბრუნდება. ხო, ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან დიდი მადლობა მაიკოს. საფა გთხოვმოდი აქეთ. საფა ნიჟარაძე, რომელიც მარინასთან ერთად იყო კონცერტზე მიმყოფებოდით და მართლა მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ უცბად აფეთქდა ტელეფონები, ყველას გვირეკავდნენ, მესიჯებს გწერდნენ, დედაჩემ ადამიანეკა ბოლოს რომ ტელეფონი აიღეო, სასწრაფოდ ნიკა გამოუშვესო და აი ბოლოს აი არ ვიცი როგორ ჩაიარა აი ამ სასწაული კონცერტი იყო სხვათა შორის და აი რაღაცა აი ძალიან ბედნიერი დღე არის, იმიტომ რომ იცი რა ეს არის ნამდვილად ძალიან სამართლიანი გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა შინაგანად ყოველს ქონდა ეს სურვილი, იმედიც, რა ვიცი, მოლოდინიც ალბათ და როგორც იქნა ეს დღე აღსრულდა და ძალიან ძალიან ბედნიერები ვართ. ბულოცავ ყოველას. დიდი მადლობა სოფონი ჟარაძეს უსმენდით ახლა თქვენ. ა ნიკა მელიაც ჩამოსულა რუსთავში, ცოტა აქეთ რომ მოხვიდე. მე მაინტერესებს რამდენად იყო მოსალოდნელი თქვენთვის რომ პრეზიდენტი ზურაბიშვილი დღეს იყოდა იმ ფრაზას რომელსაც ველოდებოდით ამდენი წლის განმავლობაში. სიმართლე გითხრათ მე პირადად ქონდა ეს ბოლოდინი ბოლო თვეების განმავლობაში ბევრი მიზეზის გამო და კარგია რომ ეს მოხდა და მე ვისურვებდი რომ რაც შეიძლება სწრაფად ამ ქვეყანაში წარსულს ჩაობაროთ ყველამ პოლიტიკური პატიმრობა როგორც ფენომენი. ამას ჭირდება რა თქმა უნდა პირველ რიგში ხელისუფლების სულება. რატო ხელისუფლების სულება პირველ რიგში, იმიტომ რომ მათ არანაირი ნება არ აქვს რომ პოლიტიკური მასშტაბულობა აქციონ პირუთან მასშტაბულებად. აი ეს პრობლემა როგორც კი მოგვარდება, მე დარწმუნებული ვარ, კითხვის ნიშნები მომავალში აღარასოდეს აღარ გაჩნდება, ამა თუ ადამიანთან მიმართებით გამოყენებული საჯელი სამართლიანი იყო თუ უსამართლო იყო. სხვაგვარად ერთი პოლიტპატიმარი ჩანასდება მეორე პოლიტპატიმრით და ასე გაგრძელდება უსასრულობამდე. ახაც ჩვენს რეალობაში ჩებიან, რა თქმა უნდა, პოლიტიკური პატიმრები პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილი და არიან კიდე ბევრი სხვა აქტიური საზოგადოებრივი და პოლიტიკურად ადამიანები, რომელთა სახლი და გვარები ასე ფართო საზოგადოებრივი არ იცის, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ არიან ციხეში, რომ ისინი აქტიურები იყვნენ პოლიტიკაში. მე ვუსურვებ ჩემ თავსაც თქვენს და მთელ საზოგადოებასაც რაც შეიძლება სწრაფად ერთხელ და სამუდამოდ აი მთელი აი ამ 30-წლიანი ისტორიის განმავლობაში დამოუკიდებელ ქვეყანაში რაც შეიძლება მალე გქონდეს დამოუკიდებელი სასამართლო და პოლიტიკისგან დაცლილი პროკურატურა. აი ამ პრობლემის მოგვარებას მოყვება ბევრი თანდები პრობლემის მოგვარება მალევე ამაში ვარ დარწმუნებული. მანამდე ჭირდება გაერთიანება ოღონდ სწორი ადამიანების, ერთობა არ არის თავისთავადი ღირებულება, ბევრი საუბრობს ერთობაზე, მაგრამ ერთობა ჩემთვის ნიშნავს სწორი მიზნის გარშემო ერთობას და არა უბრალოდ ერთობას ერთობისთვის. ამიტომ ვულოცავ ყველას, ვისაც მიაჩნია, რომ პოლარიზაციის ხარისხი უნდა შემცირებულიყო და ერთ-ერთი ნაბიჯი ამ მიმართულებით ნიკა გვარამესთან დაკავშირებით უნდა გადადგმულიყო. დანარჩენი, რა თქმა უნდა, შემდეგ
ჩვენს იქნება დამოკიდებული. დიდი მადლობა კიდევ ერთი ცრუგანგაში ჩვენგან. ძალიან მე რამდენად გაიღო უკვე კარი და მე რამდენად ჩვენ მქონდა მოლოდინი რომ კარის გაღების შემდეგ ნიკა გამოვიდო და ციხის ტერიტორიიდან, თუმცა ამჯერადაც ეს ასე არ მოხდა, მაგრამ ნუ უნდა ვივარაუდოთ რომ უკვე ძალიან ცოტა დრო დარჩა იქამდე ვიდრე ეს მოხდება და ნიკა ნამდვილად გამოვა რუსთავის მე-12 დაწესებულებიდან აქ გერსიკ თან რო ვისაუბრო გილოცავთ როგორი იყო განცდა რო გაიგო პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა ნიკა გვარამია შეიცვალა საოცარი განცდა იყო ერთად ვიყავით სოფოსთან ვიყავით და აი სოფომ გაიგო რაღაც მე ვერ გავიგე რაღაც მიმართ მე ტელევიზორს უწევდით რომ რა ხდებოდა მოკლედ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და ძალიან დიდი მადლობა ყველას ვინც ამ ბრძოლაში მიიღო მონაწილეობა და ძალიან ძალიან ბედნიერი ვარ და აი ეს მიკროფონი სულ იქნება თამაში ვერ დარწმუნებული აუცილებლად სულ იქნება უკვე საათზე მეტი დრო საათი და 22 წუთია გასული პრეზიდენტის ბრიფინგიდან ან უნდა ანუ მას შემდეგ რაც პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა ოფიციალურად განაცხადა რომ მან ხელი მოაწერა ნიკა გვარამიას შეწყალების აქტს ამის შემდეგ როგორც უკვე არაერთხელ თქვით პროცედურა ასეთია რომ ეს დოკუმენტი გადმოიგზავნებოდა საჯელოსულების დაწესებულებაში ნახავდნენ შესაბამისი პირები ამის შემდეგ უკვე საჯელოსულების დაწესებულებას ჰქონდა რამდენიმე პროცედურა ჩასატარებელი ვიდრე გამოუშვებდა ნიკა გვარამიას პრეზიდენტ ის მიერ შეწყალების აქტის ხელმოწერიდან ნიკა გვარამია არის უკვე თავისუფალი და შესაბამისად ყველა წუთი რომელსაც ის გაატარებს დამატებით საპატიმროში ეს იქნება მისთვის უკანონო პატიმრობა ეხა უნდა ვივარაუდოთ რომ ციხეში გადიან იმ პროცედურებს რომელიც არის საჭირო და აუცილებელი ტაშკა შემობრუნდი ესე რატო მომადექი ხა ესე არაფერი მაინტერესებს უბრალოდ რო ვაიგე რა პრეზიდენტმა მაგას ვერ მოუყვები რომ გავიკერა და მე მართა იმიტომ მართლა კედელთან ჩავიკეცე უბრალოდ ნიკა ძალიან დიდი ხანია გელოდებით უკვე დავსვლდით არ გინდა წიგნების ჩალაგება მერე წამოგიღებენ გამოდი დროზე გეხვეწები თუ ვიყურებ ჯერ კიდევ თუ საკანში ხარ მქონდა მოლოდინი რომ იქნებოდა დღეს ეს გადახდა მქონდა რატო მქონდა არ ვიცი და რამდენიმე თანაშრომელთან რო ვთქვი ცემეს კი ნახავდა მაინც მქონდა მოლოდინი იმიტომ რომ ძალიან ოპტიმისტი ვარ მე მგონი გამოდის კარგი მადლობა აქ უკვე მოგროვდნენ ჟურნალისტები და ყველა ეხა ცდილობს რომ დაიკავოს გარკვეულწილად არა მე მგონი ძალიან სრუგანგაშია თქვენგან ასე რაღაცა პანიკას ნუ დავთესავთ ისე ვიმუშაოთ ეხლა უკვე ყველა დგება იმ დამცავჯებირთან რომელიც საშეხსულების და თანამშრომლებს აქვთ გაკეთებული ციხის შესასვლელში გაიღო დიდი კარი ხედავთ ალბათ და ეხლა ყველას აქვს მოლოდინი რომ აი ბოლომდე რომ გაიღება კარი ამის შემდეგ უკვე გამოჩნდება ნიკა გვარამია თუმცა ამჯერადაც ციხის თანამშრომელი ტოვებს ტერიტორიას და როგორც ჩანს კარი ახლაც მისთვის გააღეს შეიძლება ითქვას რომ უკვე ბევრი ადამიანია შეკრებილი რუსთავის მე-12 დაწესებულების მიმდებარე ტერიტორიაზე აქ არიან როგორც მთავარი არხის თანამშრომლები ასევე პოლიტიკოსები ნიკა გვარამიას მეგობრები მისი ოჯახის წევრები თქვენ მოისმინეთ მათი განცხადებებიც უმეტესობა ამბობს რომ დღეს არელოდა პრეზიდენტი ზურაბიშვილისგან ამ გადაწყვეტილების გამოცხადებას რადგან აქამდეც არაერთი ბრიფინგი იყო სადაც ჩვენ ყველას ჰქონდა მოლოდინი რომ პრეზიდენტი ზურაბიშვილი გააჟღელებდა იმ ფრაზას რომელსაც ასეველით წელიწადზე მეტია თუმცა აქამდე არ მომხდარა მისგან ეს გადაწყვეტილება მიღებული და ამას ყოველთვის სხვადასხვა მიზეზით ხსნი და ხედავთ სანდრო. სანდრო, გეტყვი რამეს? არა, სანდრო. არა. ღელავს, ბუნებრივია, სანდრო ღელავს. ის ელოდება როგორც ყველა სხვა, რომ რამდენიმე წუთში
უკვე გამოვა ნიკა ამ ჭიშკრიდან და ის იქნება თავისუფალი. Არ ვიცი, დიტოს ქონდა ვარაუდი, რომ ყველაზე მეტი დრო შეიძლება წაეღო ნიკას მიერ მისი წიგნების შეგროვებას, რომელიც ამ ხნის განმავლობაში ქონდა საკითხავად 212 საკანში. Მაგრამ როგორც ჩანს, პროცედურებს კიდევ ჭირდებათ გარკვეული დრო. ჩვენი კოლეგები სხვადასხვა არხებიდანაც მოდიან აქ. ვახო სანაიას გავესაუბროთ. ვახო, ელოდი თუ არა პრეზიდენტისგან დღეს ამ გადაწყვეტილების გამოცხადებას და მერე უკვე როგორი იყო შენი ემოცია? საღამშვიდობისა, ცოტა აღელვებული ვარ, როგორც ყველა ალბათ. ეს გადაწყვეტილება არის უკიდურესად დაგვიანებული ყოველი დღე, რომელიც აქ გაატარა ნიკამ. ეს არის დაგვიანება მის ციხიდან გამოშვების. მაგრამ ახლა მთავარია, რომ ის არის გარეთ, იწყება სრულიად ახალი ეტაპი. მე ამაში დარწმუნებული ვარ, ჩვენი საზოგადოებრივი ბრძოლის. და ეს იყო ყველაზე დიდი უსამართლობა ბოლო პერიოდის, ერთ-ერთი ყველაზე დიდი უსამართლობა, რაც გვინახავს ნიკა გვარამია. პატიმრობა ამას ყავს ორი მთავარი შემოქმედი. ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ის საზოგადოება, რომელმაც იბრძოლა, რომ ნიკა გარეთ ყოფილიყო, და რა თქმა უნდა, ჩვენი დასავლელი პარტნიორები. და სწორედ ამის შედეგია, რომ ნიკა გვარამია გამოდის დღეს ციხიდან. ძალიან გახარებული ვარ და ყველას ულოცავ, ვინც ოდნავი წვლილი მაინც შეიტანა თითო განცხადებით, თითო პოსტით ფეისბუქზე, ვინც იბრძოლა ნიკას გათავისუფლებისთვის. ყველას ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ვახო სანაიას მენდით. ასეთია ვითარება ამ დროისთვის რუსთავის მე-12 დაწესებულებასთან. თითქმის საათნახევარია უკვე გასული პრეზიდენტის ბრიფინგიდან და ეს პერიოდი ჩვენ ველოდებით, როდის დატოვებს ნიკა რუსთავის მე-12 საჯელახსულების დაწესებულებას. თუმცა ჯერჯერობით ის არ ჩანს. ჩვენ ვრჩებით ადგილზე, ახლა ცოტა ხნით დაგემშვიდობებით და შემოგიერთდებით ისევ. მადლობა ნათია, ძალიან დიდი მადლობა. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეთერში დავტოვებთ კადრს, რომელშიც ჩანს ციხის ჭიშკარი, რომ არ გამოვიპაროს ის მომენტი, როდესაც ნიკა საჯლასლების დაწესებულებას დატოვებს. აი, მე ვუყურებ, რომ საათნახევარი გავიდა უკვე პრეზიდენტის ბრიფინგიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ სულ ცოტა დრო რჩება სავარაუდოდ ნიკას გამოსვლამდე. თუმცა რაც უფრო გადის დრო, მით უფრო მატულობს ჩვენთან ტემპერატურა და მღელვარება, იმიტომ რომ ველოდებით ნიკას გამოსვლას. რა ხდება ახლა მთავარ არხში? ნათია გოგსაძე შემოგვიერთდება კიდევ ერთხელ პირდაპირ ეთერში. ნათია, მოგვიყვევით, ჩვენთვის ძალიან რთულია ახლა ამ სტუდიაში ყოფნა და გვინდა გავიგოთ შენგან რა ხდება ჩვენთან. ერთი ემოცია მინდა გაგიზიაროთ. მე იცით რა გრძნობა დამეუფლა. გახსოვთ რუსთავიორში ვინსენტ გაეტანომ რომ გამოიტანა განაჩენი, როდესაც მან 2 წლით გვაჩუქა რუსთავიორი. რა ხდებოდა რუსთავიორში? აი, დაინგრა მაშინ ტელევიზია ამ მართლაც სამართლიანი გადაწყვეტილების გამო და ზუსტად იგივე განცდამაქვს ახლა დღეს. რას ფიქრობთ? მეთახმებით სულ არა, დიკო პაატა. ზოგი ფიქრობდი სხვათა შორის, იმიტომ რომ მეც ახლა გარედან შემოდიოდა ჩემთან ხმა და ყურში მქონდა ბრიფინგის ხმა. ზუსტად ესე იყო დღესაც, სალომე ზურაბიშვილის ხმა, რომელიც ხომ ამბობ სამი სიტყვის შემდეგ აღარ მახსოვს, მეორეჯერ მოусმინე თავიდან, რა თქვა პრეზიდენტმა. ზუსტად იგივე ანალოგიური განცდა იყო, იმიტომ რომ გადავრჩით, ყველაფერი კარგად არის, გვაქვს ხვალინდელი დღის იმედი ისევ და ველოდებით ამჯერად ნიკას. კი, რუსთავიორიც მაშინ, რა ვიცი, გამაყოლებული იყო. რა თქმა უნდა, ველოდებით ნიკას და ბრძოლა გრძელდება და ჩვენ ყველანი ერთად ვართ ახლა შეკრებილი ავარახსე და ველოდებით კაპიტანს. ჩემთან ერთად არიან ჩვენი თანამგზელები, თანამებრძოლები, იმიტომ რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში მთავარი არხის და არსების ისტორიაც ეს არის თავისუფლებისთვის ბრძოლის ისტორია. ხომასია ტორეს და კაპიტანი უბრუნდება თავის. ნამდვილად, პირველი შეს არის რაც ძალიან ემოციური მომენტი ყოველასთვის, ალბათ პირველი შე ნიკასთვის, მისი ოჯახისთვის, ჩვენთვის ყოველასთვის, ამ დიდი ოჯახისთვის, რომ სადაც ყველანი ერთად ვართ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის საქართველოს სწრაფისთვის ევროკავშირისკენ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და ქართველი ხალხი არ დარჩა ამ სწრაფაში მარტო. მადლობა ჩვენს პარტნიორებს პრინციპული პოზიციისთვის და საქართველოს პრეზიდენტს ამ გადაწყვეტილებისთვის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არამხოლოდ ჩვენთვის,
ისტორიისთვის, აი ამ ადამიანური ემოციების მიღმა ნიშნულოვანი დღეა საქართველოსთვის ზოგადად. Და ნიშნულოვანია მისთვისაც, ქვეყნისთვისაც და ნამდვილად ნიკასთვის და ყველასთვის ერთად. რამაც მოგესალმები კიდევ ერთხელ შენ ისე წახვედი ნიუსრუმიდა რომ ჩვენ ლაპარაკობდით იმაზე რომ ეს იქნება გადაწყვეტილება ისევ ეროვნული ბანკის შესახებ. ხო მე არ ველოდი ხო და წავედი 15 წუთით ადრე პრეზიდენტის გამოსვლამდე და უთხარი ამათ რომ ნეტაი თქვენ კიდე იმედი გაქვთ რამის მეთქი, მაგრამ ავტობუსში ვიჯექი რომ შემაცოლმა დამერეკა მახარა ეს ამბავი. და ალბათ ისე იმხელა იყვირე რომ ავტობუსით გავრობი. ხო წამო გამოვიქეცი უკან იმ ცოტას არ ვიყვირე, მაგრამ ხო მე ვფიქრობ რომ სამართლიანობის რაღაცა პატარა რაღაცა აღდგა. მთლიანი სამართლიანობის აღდგენის აღდგენამდე კიდე ვფიქრობ შორს ვართ, იმიტომ რომ ზოგადად სასამართლო უნდა გათავისუფლდეს. არ შეიძლება ეს ნიკა დაიჭირეს, გამოაშვებინეთ, ეხლა კიდე სხვა დაიჭირონ, რამდენიმე უნდა იყოს ესე, ხო? ამიტომ მთავარი ადრო სასამართლო იყოს თავისუფალი და მე როგორც მოქალაქე ვიცოდე რომ მე სასამართლო მიცავს და სასამართლო იცავს არა ხელისუფლებას შემგან, არამედ მე მიცავს ხელისუფლებისგან, ხო ესე არის ყველგან. ხო და რა ვიცი, მე ვფიქრობ ეს აბსოლუტურად და უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება იმდენად ცინიკური იყო მართლაც, რომ არც კი განიხილეს ნიკა საქმე, აი ასეთი რეზონანსული საქმე, რომელზეც წერს და ლაპარაკობს ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია, ყველა ჩვენი პარტნიორი, ვისაც საქართველოს უკეთესი მომავალი უნდა და ამ ფონზე იყო მოლოდინი რომ პრეზიდენტი ახლა მაინც გააკეთებდა ამ ტიპის ახლა მაინც გადადგამდა ამ ნაბიჯს და მართლაც ასე. კი, ნამდვილად პატარა იმედი იყო ნამდვილად. და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტმა მაინც დაუფასოთ ეს ამ საქციელი და თამამი გადაწყვეტილება მიიღო რა, რა ვიცი, მე ესე ცოტა ნერვიულობდა გამოსვლის დროს ესეთ შევარდგე, მაგრამ თავარია რომ გააკეთა ის რაც უნდა გააკეთებულიყო რა. ეს ახალ ქვეყანას ყველაზე მეტად ჭირდებოდა, იმიტომ რომ ხშირად თქვით და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ბოლო პერიოდში რა შეხვედრებიც მიმდინარეობდა ჩვენს პარტნიორებთან, ჩვენ რაღაცა უნდა გქონდა ინფორმაცია, რომ იქ ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ნიკა გვარამიას თავისუფლება, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ეს მედია თავისუფლების თემაა და ერთ-ერთი პირველი პუნქტი იყო, ხო, მეშვიდე პუნქტი იყო, მოდით პირდაპირ თქვათ, 12 პუნქტიან დავალებაში, საშინაო დავალებაში მედიის თავისუფლება ფლება და ბრალის გარეშე, ყოველგვარი დანაშაულის გარეშე ადამიანის პატიმრობა ეს წარმოუდგენელი იყო ისედაც. სწორედ ამიტომ ჩვენ ყველას ძალიან გვიხარია და ჩვენი პატარა სტუმრები მინდა წარმოგვიდგინოთ. თე ადეიშვილი შვილია მაქსიმე, დათო აბრამიშვილის შვილია და მართლა არ მახსოვს. როგორ დავჯექი საჭესთან და როგორ მოვედი სამსახურში, როგორ დაუბრუნდი უკან ძალიან ემოციური დღეა ნიკა, გელოდებით. ბრძოლა გრძელდება ერთიანი გამარჯვებისთვის და გელოდებით. ძალიან ემოციური იყო. გომარებაში ხართ, მაგრამ ეს არის რა თქმა უნდა სიხარულის ემოცია, რომელსაც ჩვენ უკვე ველოდით წელიწადი და ერთი წვე. და ნინიკო გიგაური ჩემთან ერთად, რომელიც ამ სიხარულს იზიარებს, არც ნინიკო არ იყო სამსახურში და უეცრად გადაწყვეტილების გამოცხადებიდან 5 წუთში გაივსო ოფისი, ნაწილი წავიდა მე რუსთავისკენ, ნაწილი კი აქ დავრჩი. როგორი ხო მე მორჩი დილის ეთერს წავედი, დავიძინე და გავედი რაღაც 10 წუთი გავიღვიძე, გავედი გარეთ და ვიყავი მაღაზიაში შესული, რაღაცას ვყიდულობდი და პარალელურად რო ამომიგდო ცხრიანი რო დაიწყო გამოშვება, ინსტინქტურად ჩავრთე ცხრიანი გამოშვება, მაგრამ დამასწრო, სანამ სალომე ზურაბიშვილი ლაივში შევიდა და დედა ჩემი ზარი შემომივიდა და მითხრა რომ იმედია მე ვარ מחარობელი, ძალიან კარგი ამბისო და აი შემძლე თავისუფლად გითხრათ რომ მაღაზიაში ყველა გაოგნებული მიყურებდა, ყველა გაოგნებული უყურებდა ჩემ რეაქციას, ვერ ხვდებოდნენ სიხარულისგან ტიროდი თუ რა, რისგან ტიროდი და მოკლედ აი ენით აღწერა ნამდვილად ძალიან რთულია, ბევრჯერ წარმოგვიდგენია ეს სცენარი რომ აი კარი რომ გაიღება ნიუსრომის და ნიკა რომ შემოვა, რამდენად დიდი ბედნიერება იქნება და ძალიან დიდი მადლობა სალომე ზურაბიშვილს რომ ბოლოს და ბოლოს მიიღო ეს სამართლიანი და დამოუკიდებელი გადაწყვეტილება. მადლობთ ნინიკო, ემოციების ზღვა არის ახლა ჩვენთან ოფისში, მაგრამ ყველანი კარგად ვაცნობიერეთ რომ ეს მარტო ჩვენი ემოციის თემა არ არის, ეს ყველა სჭირდებოდა და განსაკუთრებით ნიკას, ოჯახს, ჩვენ და ამ ქვეყანას. მე მგონი შემომიერთდებიან ჩემი ჟურნალისტები, ჩემი კოლეგები და გავაგზავნებთ ერთად ამ თემაზე საუბარი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და გილოცავთ ჟანა, ნინო აქ არიან. აი ისინიც როგორ მოხვედით აქამდე, პულსი როგორია? არ მახსოვს რომ გავიგე უკვე მე რა ხდებოდა, რამდენიმე წუთის გასული ვიყავი შენობიდან და სახლში ვიყავი ახალი მესული დედაჩემ და მერეკა რომ რაღაც სოციალურ ქსელში რაღაცა ებიდებაო მადლობის სტატუსები და რა ხდებაო და უცებ რომ შევედი და მხვდა ეს ამბავი. აი
შოკში ხოვარ და სულ ვიხსენებთ იმას, აი ნიკა რომ მოდიოდა სამსახურში და კიბეზე რომ მოდიოდა, ის როდის გვეღირსება, როდის გამოვთან რო გახსოვს რა თვეები გადავიტანეთ ნიკას ანყოფნის გამო. Ехла мгония რომ მეორე დავიბადე და ძალიან ბედნიარი ვარ. არ ვიცი ემოციების აწევა უკვე მართლობელი ხდება. ძალიან ბედნიარი ვარ. ყველას ერთად ვილოცავინა. ვიცი როგორი მნიშვნელოვანია. კი, ნამდვილად მნიშვნელოვანი დღეა. დიდი ხანი ველოდით ჩვენს მეგობარს. კარგად იცი როგორი მეგობარია ნიკა ჩვენი და ძალიან სწორი ნაბიჯი გადადგა სალომე ზურაბიშვილმა, რომლისგანაც ამდენი ხანია ამ ნაბიჯს ველოდებით ჩვენი ქვეყნისთვის პირველ რიგში და რა ვიცი ვუსურებ სალომე ზურაბიშვილს კიდევ გადადგას ქვეყნისთვის ასეთი კარგი სწორი ნაბიჯები და იყოს ნამდვილად ისტორიის სწორ მხარეს. დიდი მადლობა. ნინა ხუბუტიაც მოვიდა. ნინა გილოცავ. ვიცი რომ გილოცავთ. გამომიჩეთ. სახლი მოხოდი ჩვენთან. კი, ნამდვილად გამოვარდი ეგრევე სახლიდან, როგორც კი ეს ამბავი გავიგე, ძალიან მიხარია და ვულოცავ პირველ რიგში თავარ არხს, ნიკას ოჯახს, სოფოს, მის შვილებს, ყველას აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად ყველას გამარჯვება და ეს იყო ძალიან მაგარი გადაწყვეტილება. როგორც იქნა, სულ ვიძახდი, რომ ეს ქალი უნდა გამოფხიზლდეს და აი როგორც იქნა, მე მგონი გამოფხიზლდა და ეს ყველაფერი წინ იქნება, მოკლედ, სულ კარგი ამბები ალბათ, არ ვიცი, ეს გამარჯობა ნამდვილად არა მარტო ნიკასზე, არამედ სრულიად საქართველოს, ნამდვილად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მაყურებელს ვეთყვი, რომ ჩვენ ყველანი ერთად ველოდებით. ახლა როდის გაიღება რუსთავის ციხის კარი 212 საკანს, როდის დატოვებს ინდის სპატი მარი ნიკა გვარამია, მას იქ უამრავი მხარდამჭერი ელოდება. ამის შემდეგ, რაღაც თქმა უნდა, ჩვენ ყველანი ველოდებით მას მის მთავარ ოჯახში, მთავარ არხზე. მე დრო უსასრულოდ იწელება და ძალიან ნერვიულობ უკვე ველოდებით წუთი წუთზე ნიკა როდის დატოვეს საჯელ აღსრულების დაწესებულებას. ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კი, ჩვენი ყურადღება კი რა თქმა უნდა ახლა მიპყრობილია აი მეორე კადრისკენ, რომელსაც თქვენ შეხედავთ ეთერში. ეს არის რუსთავის ციხის მთავარი ჭიშკარი, საიდანაც უკვე დროც კი არის, რომ უკვე წუთი წუთზე გამოვიდეს ნიკა გვარამია, იმიტომ რომ საათი და 40 წუთი გავიდა უკვე, რაც პრეზიდენტმა ოფიციალურად გამოაცხადა მისი შეწყალების შესახებ, დოკუმენტიც მივიდოდა აქამდე. ნიუთებსაც ჩაალაგებდა. ციგნებს ვერ მოასწრებ. იმედია რომ ტელეფანშია უკვე და გამოდის და დავინახავთ ამას მალე ძალიან პირდაპირ ეთერში. უამრავი ადამიანი ელოდება მას მთავარ არხზე, ციხესთანაც, მთლიანად ქვეყანაშიც. და მოდით ისევ გადავინაცვლოთ ნათია ტრაპაიძესთან, რა თქმა უნდა, რომელიც კიდევ ერთხელ შემოგვთავაზებს კომენტარებს იმ ადამიანებისას, რომლებიც შეკრებილი არიან ახლა რუსთავის მეთორმეტე დაწესებულებასთან და ელოდებიან ნიკას გამოსვლას. ნათია, შენ ეთერში ხარ. კი, ნამდვილად გავიდა უკვე ბევრი დრო და არ ვიცი, შეიძლება ჩვენთვის გაიწელა ეს დრო და იმ პროცედურებს, რომელიც უნდა გაიაროს ნიკამ და ციხის ადმინისტრაციამ, ჭირდება მეტი დრო, მაგრამ ნუ ჩვენთვის მოლოდინის რეჟიმში ცოტა რთულია ეს დრო და ძალიან იწელება ეს დრო, რაც ველოდებით ნიკას, თუმცა ბევრი ადამიანია უკვე მოსული რუსთავის ციხესთან. ისინი ვინც ელოდებიან ნიკას გამოსვლას, აქ არიან, არ ვიცი, ალბათ კადრებშიც ხედავთ, არიან პოლიტიკოსებიც, ჟურნალისტები, მთავარი არხის თანამშრომლები, არ ვიცი, რიგითი ადამიანებიც შეიძლება, რომლებმაც უბრალოდ მოისმინეს პრეზიდენტის განცხადება ტელეეთერში და ამის შემდეგ უკვე მოვიდნენ რუსთავის ციხესთან იმისთვის, რომ პირადად ნახონ, როგორ ტოვებს ნიკა გვარამია რუსთავის მეთორმეტე დაწესებულებას. Ну ჩვენი თანამშრომლები Сандро, პირდაპირ ეთერში ვარ და რომ მომბრუნდე. პირადად მოისმინე თუ არა განცხადება და რა როგორი და რამდენჯერმე გადავახვიე, იმიტომ რომ არ მჯეროდა არანაირი მოლოდინი არ მქონდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ გაგვიცრუდა იმედი და სინამდვილეში ძალიან დიდი ხნის წინ უნდა გაეკეთებინა ეს პრეზიდენტს, იმიტომ რომ ჰუმანურობის მინიმალური სტანდარტი მაინც რო ყოფილიყო ნიკას ციხეში გატარებული ყოველი დღე იყო დანაშაული ამ ხელისუფლების და კონკრეტულად საქართველოს პრეზიდენტის, იმიტომ რომ მას ის იყო ერთადერთი, ვისაც ჰქონდა ის ბერკეტი, რომელიც შეძლებდა რომ ის გამოყენების შემთხვევაში ნიკა თავისუფალი იქნებოდა. მიხარია რომ დღეს გაათავისუფლეს, ვულოცავ ყველას, მის ოჯახს, მის მეგობრებს, თანამებრძოლებს. თუმცა ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, ასე ვიტყოდეთ. ჯობს გვიან ვიდრე არასდროს და ძალიან კარგია რომ დღეს მიიღო პრეზიდენტმა გადაწყვეტილება, რომელსაც ყველა ერთად ამდენი ხანი ველოდით. ასეთია, კიდევ ერთხელ გეტყვით, აი ესეთი მოლოდინის რეჟიმია რუსთავის მეთორმეტე დაწესებულებასთან. ამ წუთებში ყველა ერთად ველოდებით, როდის გაიხსნება ჭიშკარი და როდის გამოვა ნიკა რუსთავის მეთორმეტე დაწესებულებიდან.
საკმაოდ დიდი მადლობა. ჩვენი განმარტებით ჯგუფი რა თქმა უნდა რჩება მთავარახთან, ეს რუსთავის ციხესთან. ეს კადრიც, რომელშიც რუსთავის ციხის ჭიშკარი ჩანს, ცოტა ხანში დაბრუნდება ეთერში და სულ იქნება, ვიდრე იქიდან ნიკა არ გამოვა. მთავარი არხი საგანგებო რეჟიმში მუშაობას რა თქმა უნდა აგრძელებს. საინფორმაციო გამოშვების ფორმატში მე და დიკო ვამთავრებთ ახლა მუშაობას.